თავი მე15. მე ვარ ვენახი ჭეშმარიტი და მამაი ჩემი მოქმედია არს. ყოველმან რტომან, რომელი ჩემთანა არს და რა მოიღოს ნაყოფი, აღიღოს იგი. და ყოველმან, რომელმან მოიღოს ნაყოფი, განსწმინდოს იგი, რაითა უფრო ისი ნაყოფი გამოიღოს. ხოლო თქვენ აწვეც მინდა ხართ სიტყვით ამით, რომელსა გეტყოდე თქვენ. დაადგერით თქვენ ჩემთანა და მე თქვენთანა. ვითარცა იგი ნასხლებსა ვერ ხელეწიფების ნაყოფისა გამოღება თავითვისით, უკვე თუ არაეგოს ვენახსა ზედა, ეგრეთვე თქვენ არცა უკვე თუ არა დაადგრეთ ჩემთანა. მე ვარ ვენახი და თქვენ რტონი, რომელი დაადგრეს ჩემთანა და მე მისთანა. ამან მოიღოს ნაყოფი მრავალი, რამე თუ თვინიერ ჩემსა არარაი ძალ გიწყოფად არცაერთი. უკვე თუ ვინმე არა დაადგრეს ჩემთანა, განვარდეს გარე, ვითარცა ნასხლები და განხმეს და შეკრიბონ იგი და ცეცხლსა დაასხან და დაიწვას. მუხლები პირველი 6. ამ შედარებაში გამოხატული აზრი შემდეგია: უშინაგანესი შეერთება უფალიესო ქრისტესა და მის ერთგულ მორწმუნეებს შორის ისევე მჭიდროა, როგორც ვაზისა და მისი რტოებისა. და ეს შეერთება ქრისტესთან აუცილებელი პირობაა იმისათვის, რომ ადამიანს შეეძლოს ჭეშმარიტ კეთილ საქმეთა ნაყოფების გამოღება. შეიძლება ადამიანი გარეგნულად ეკუთვნოდეს ქრისტიანობას, მაგრამ არ იყოს დაკავშირებული უფალ იესო ქრისტესთან უშინაგანესი სულიერი ერთობით. ქრისტესთან ამ შინაგანი ერთობის არ ქონისას ადამიანი თანდათან კარგავს მისთვის ქრისტესგან მონიჭებულ ცხოვრებას. ასეთ შემთხვევაში ვენახის მომქმედის, ანუ მამაღმერთის მსჯავრი, თავის დროს გარეგნულადაც გამოყოფს ასეთ ადამიანს ქრისტეს საზოგადოებისგან, მისი ეკლესიიდან და საუკუნო ცეცხლში ტანჯვისათვის დასჯის, განიკითხავს, ხოლო ჭეშმარიტად ერთგული მორწმუნე, რაც უფრო მეტად გამოავლენს ხოლმე თავის ცხოვრებაში მისთვის ქრისტეს მიერ მონიჭებულ ძალას, მით უფრო განანათლებს და აკურთხებს მას უფალი თავისი მადლით. გაათავისუფლებს, იხსნირს რა მის გონების შეცდომილებითაგან და გულის მანკიერებათაგან. ქრისტეს მოწაფენი მისი მადლმოსილი სიტყვის ძალით იმ ზომამდე იყვნენ განწმენდილნი, რომ უკვე მიეკუთვნებოდნენ კიდეც მისი, ანუ ჭეშმარიტი ვენახის რტოებს. ამიტომაც მათ ახლა მოეთხოვებათ ქრისტესთანა დადგრომა და მის მიერ გამუდგმებული განუხრელი აღსრულება მისი მოძღვრების, მარადის მასთან ერთობაში ყოფნა, მისთანა დადგრომა, რამე თუ თვინიერ ქრისტესა არავის ძალუც რაიმე კეთილისკნა. უკვე თუ დაადგრეთ ჩემთანა და სიტყვანი ჩემნი თქვენთანა ეგნემ, რაიცა გინდეს ითხოვეთ და გეყოს თქვენ, ამით იდიდოს მამაი ჩემი, რაითა ნაყოფი მრავალი გამოიღოთ და იყვნეთ ჩემ და მოწაფე. მუხლები 7-8. მოწაფეთა მიერ კეთილთა ნაყოფთა გამოღებაში, როგორც მათი ქრისტესთან ყოფნის ბუნებრივ შედეგში და მათ ლოცვაში მდგომარეობს მამაღმერთის განდიდება, რადგან საღვთო ძალა ძის მიერ ხილული შეიქმნება მორწმუნეებში. და როცა მოწაფენი მდიდრულ ნაყოფთ გამოიღებენ, სწორედ მაშინ გახდებიან ისინი ქრისტეს საკუთარი და ჭეშმარიტი მოწაფეები. ვითარცა შემიყვარა მე მამამან, მეცა შეგიყვარენ თქვენ. დაადგერით სიყვარულსა ჩემსა ზედა. უკვე თუ მცნებანი ჩემნი დაიმარხენით, გიეთ სიყვარულსა ზედა ჩემსა, ვითარცა მე მცნებანი მამისა ჩემისანი დავიმარხენ და გიე სიყვარულსა ზედა მისსა. მუხლები 9-10. აქვე ლაპარაკობს იგი იმ კავშირის შესახებ,
რომლითაც შეიკრება და შენარჩუნდება ეს სულიერი ერთობა, თანაზიარობა მასთან. ეს კავშირია სიყვარული, რომლითაც უფალმა იესო ქრისტემ იმ თავითვე შეიყვარა ისინი და რომელსაც თავის წყაროდ და პირველ სახეთ აქვს მამა ღმერთის სიყვარული, ძე ღმერთისადმი და მისი ჭეშმარიტი მოწაფეების მისწრაფება უნდა იყოს მათდამი უფლის ამ სიყვარულის შენარჩუნება. მისი მცნებების გულმოდგინე განსაკუთრებული დაცვა და ამდენად გახსნილი მისაწვდომობაც სიყვარულის, არამე თუ როგორადაც მამა ცხოვრობს ძეში შემოქმედებითად მომქმედი მის მიერ და როგორადაც ძე მოქმედებს დაუღალავად მისი ძლიერებით, ასევე მოწაფეებსაც მხოლოდ მაშინ ძალუც დატკბობა იესო ქრისტეს კურთხევით, როცა დაუბრკოლებელად გამოიღებენ ნაყოფთ, როცა სიხარულით აღასრულებენ იმას, რასაც მათ სიყვარული უბრძანებს. ამას გეტყოდა თქვენ, რაითა სიხარული ჩემი თქვენთანა ეგოს და სიხარული თქვენი სავსებით იყოს. მუხლი 11. ეს შეგნება ქრისტესთან დადგომისა, მისთანა ყოფნისა, მასთან შინაგანი ერთობისა სიყვარულსა და ცხოვრებაში, სიხარულისა და ბედნიერების ერთადერთ წყაროს შეადგენს ადამიანისათვის ამ ქვეყნად. ამ სიხარულს იესო ქრისტე თავის საკუთარ სიხარულად ხმობს, ისევე როგორც სიყვარულსა და მშვიდობას იტყოდა თავისად, რადგანაც იგი თავადვე დასტკბება ამ სიხარული და რადგანაც თვით უფალი იესო აღმოაცენებს მათ მორწმუნეთა გულებში. რამე თუ ესე არს მცნება ჩემი, რათა იყვარებოდეთ ურთიერთას, ვითარც ამის შეგიყვარენ თქვენ. მუხლი 12. ზემორე უფალმა თქვა, რომ მის მიერ სახვდო სიყვარულში, შემდგომ კი მის სიხარულში გიების მთავარი პირობაა მისი მცნებების აღსრულება, ხოლო უმთავრესი ამ მცნებათაგან არის სიყვარული მოყვასისადმი. ეს საკუთრივი აზრით მისი უფალი იესო ქრისტეს მცნებაა და მის აღსრულებაში მან თავი გამოავლინა უაღმატებულეს ნიმუშად და მაგალითად თავდებული სიყვარულისა მოყვასისადმი. ამიტომაც უფრო ისი ამისა სიყვარული არავის აქვს, რაითა სულითვის ის დადვას მეგობართათვისთვის. მუხლი 13. ამ 13 მუხლის შემდგომ აზრის სისრულისთვის უძველესი განმარტებების თანახმად ჯერ იყო თქმულიყო, როგორც ამას ახლა მე ვიქმო, მაშინ მე-14 მუხლის პირდაპირ კავშირში იქნება მასთან. ამიტომ თუ კი მოწაფეებსაც სურთ განეკუთვნებოდნენ იმათ რიცხვს, რომელთათვისაც იესო ქრისტემ თავისი სიცოცხლე შესწირა, მათ ის უნდა აღასრულონ, რასაც უფალი დაუდებს მცნებად. თქვენ მეგობარნი ჩემნი ხართ, უკვე თუ ხოთ, რომელსა ესე გამცნებ თქვენ. და იმისათვის, რომ ცხადად უჩვენოს თავის მოწაფეებს, თუ რაოდენ მაღალი ღირსებაა შთადებული, მეგობრად წოდებაში უფალი ეუბნება მათ. არღარა გეტყვი თქვენ მონად, რამე თუ მონამან არა იცინ, რასა იქმს უფალი მისი, ანუ მან არა იცის, რა არის მისი მოქმედებების მიზეზი და მიზანი. ხოლო თქვენ გარქუ მეგობრად, რამე თუ ყოველი რაოდენი მეს მამამისა ჩემისაგან გაუწყე თქვენ. ხოლო დასაბამიან მეგობრობას მოწაფეებმა კი არ დაუდეს, არამე თავად უფალმა იესო ქრისტემ, რასაც იგი ეუბნება კიდევაც მათ. არა თქვენ გამომირჩიეთ მე, არამედ მე გამოგირჩიენ თქვენ და დაგადგინენ თქვენ, რაითა თქვენ წარხვიდეთ და ნაყოფი გამოიღოთ, და ნაყოფი თქვენი ეგოს სავსებით, რაითა რა იგისთხოვოთ მამასა ჩემსა სახელითა ჩემითა მოგცეს თქვენ. ეს სიტყვები დაგადგინენ თქვენ, ბევრს ესმის ამ მნიშვნელობით. მე დაგადგინეთ და გაყენეთ თქვენ ჩემს მოწაფეებად.
მართლაც ეს ზმნა დადგინება, ანუ ბერძნული ტითენაი, იხმარება მნიშვნელობით თანამდებობაზე მოვალეობათა აღსასრულებლად დადგინება. მაგრამ როგორც მომდევნო გამოთქმა გვიჩვენებს, ნაყოფი გამოიღოთო. აქაც კვლავ იმ სახეობრივი თქმის გამოძახილია, რომელიც ვენახიდან აქვს მოღებული უფალ იესოს. ამას გამცნებ თქვენ, რაითა იყვარებოდეთ ურთიერთას. უკვე თუ სოფელი გძულობს თქვენ უწყოდეთ რამე თუ პირველად მე მომიძულა. უკვე თუმცა სოფლისაგანი იყვენით, სოფელი მცათვის თახვარობდა. რამე თუ არა სოფლისაგანი ხართ თქვენ, არამედ მე გამოგირჩიე თქვენ სოფლისაგან, ამისთვის ძულთ თქვენ სოფელსა. მუხლები 18:19. როცა მოწაფენი ამ ქვეყნის სიძულვილს იწვნევენ და მისი მხრიდან დევნილებებს დაითმენენ, მაშინ უნდა აღსოვდეთ და თავი ინუგეშონ იმით, რომ უფალმა იესო ქრისტემ მათზე უწინარეს დაითმინა ამ ქვეყნის სიძულვილი. ხოლო ამოვლენის ახსნა კი იმაში მდგომარეობს, რომ მოწაფეებში, ქრისტეს ერთგულ მიმდევრებში, ქრისტეს მიერ ღმერთი მოქმედებს, ხოლო ამ ქვეყნად კი უხსენებელი. ამიტომ ამ ქვეყნის სიყვარული, მასთან მეგობრობა, ღმერთის ტრობაა და პირუკუ. მოიხსენეთ სიტყვაი იგი, რომელი გარქუ თქვენ. არა არს მონაი უფრო ის უფლისათვის ისა, უკვე თუ მე მდევნეს, თქვენცა გდევნენ. უკვე თუ სიტყვანი ჩემნი დაიმარხნეს, თქვენიცა დაიმარხნენ. მუხლი 20. იმისთვის, რომ უფრო კარგად განუცხადოს თავის მოწაფეებს, ესე საანა თქვა მის აზრი, უფალი თავის მიერვე მანამდე ნათქვამ სიტყვებს იხსენებს. კერძოდ კი მეცამეტე თავის მეთექვსმეტე მუხლში დაწერილით, როგორადაც მაშინდელ სიტყვებს არა არს მონაი უფრო ის უფლისათვის ისა, არც ამოციქული უფრო ის მომავლინებელისათვის ისა და შემდგომი. უნდა შეეხსენებინათ მათთვის, რომ მოწაფე და მონა თვითონაც ხალისით უნდა დაითმენდნენ ყველა იმ დამცირებასა და გაჭირვებას, რასაც მათი მოძღვარი და ბატონი დაითმენს. ასევე აქაც მოწაფეებისათვის რაღაც არაჩვეულებრივი და გაუგონარი უნდა ყოფილიყო ყველა ის ტანჯვა, რასაც მათი უფალი დაითმენდა. არამედ ესე ყოველი გიყონ თქვენ სახელისა ჩემისათვის, რამე თუ არა იციან მომავლინებელი ჩემი. მაშასადამე საიდუმლო მიზეზი იმისა, თუ რატომ იქნებიან უფლის მოწაფეები დევნილნი ამ ქვეყნად, მდგომარეობს იმაში, რომ ამა სოფელს, ბოროცაზე და მდგომს, რომლის ამთავარი უხსენებელია, აქვს სიძულვილი უფალ იესო ქრისტეს სახელისა, ანუ მისი პირისა. უკვე თუმცა არა მოვედ და ვეტყოდე მათ, ცოდვა იმცა არა აქ უნდა, ხოლოაც მიზეზი არა აქვს, ანუ განმართლება არა აქვთ. ცოდვათა მათთვის, რომელსაც ძულდე მე, მამაიცა ჩემის ძულს. მუხლები 22:23. უფალი იესო ქრისტეს, რომ იუდეველთათვისაც არექადაგებინა თავისი მაცხონებელი მოწყრება, რომელიც ყოველ უბრალო და წრფელი გულისთვის ჭეშმარიტების და ღვთაებრიობის აშკარა ბეჭედს ატარებს. მაშინ ისინი ამაში მაინც მოიძებდნენ გამართლებას, მიზეს თავისი ურწმუნოებისთვის და სიძულვილისთვის უფალი იესო ქრისტეს სახელისადმი, მაგრამ ახლა მათ აღარანაირი გამართლება არ აქვთ და მათ სიძულვილში უფალ იესოსადმი, ვინაც თავისი ღვთაებრივი მოძღვრებითა და საკვირველი საქმეებით აშკარად განუცხადებდა ამ ქვეყანას, რომ მამა ღმერთისგან არის მოვლინებული, ამ ჯიუტ სიძულვილში მისადმი მეგობრებს, ეგრეთვე სიძულვილი მამა ღმერთისადმიც. ამ ჯიუტ სიძულვილში მისადმი მდგომარეობს, აგრეთვე სიძულვილი მამა ღმერთისადმიც. კიდევ უფრო მეტად საცნაური იქნება ურწმუნოთა დანაშაული უფალ იესო ქრისტეს სიძულვილში, თუ კი ვიგულისხმებთ იმ დიდ საქმეებს და სასწაულ მოქმედებებს,
რომელთაც იესო ქრისტე აღასრულებდა და რომლებშიც მან ცხადზე უცხადესა და უეჭველა წარმოაჩინა თავი, როგორც ღმერთის წარმოგზავნილმა და თავადაც ღმერთმა. უკვე თუმცა არ ავქმენ საქმენი იგი მათ შორის, რომელი სხვა მან არავინ ქნა, ცოდვა იმცა არა აქ უნდა, ხოლო აწ მიხილეს და მომიძულეს მეცა და მამაიცა ჩემი. მუხლი 24. ეს სიტყვები, რომელი სხვა მან არავინ ქნა, უნდა შეუდაროთ მათეს სახარებაში არსებულ სიტყვებს. ნათქვამთ იუდეველი მიერს, იუდეველი ერის მიერ, უფალ იესოს მიერ ყრუმუნჯი ბოროტეშმაკეულის განკურნვის შემდეგ. არასა და ისრაელს შორის ეს რეც საკვირველი საქმენი გამოჩნდა. არამედ რა ითაღესრულო სიტყვა იგი, რომელიც ჯულს ამაცა წერილარს, რამე თუ მომიძულეს მეც სუდად. მუხლი 25. ჯულსა მათსა, ანუ მათ იმ ჯულში, რომელსაც ისინი ეყრდნობიან და რომლისაგანაც მოელიან თავიანთ ხსნას. სიტყვას ჯული აქ ისევე როგორც იოანეს სახარების მეათე თავში უნდა გავიგოთ ფართო მნიშვნელობით, რომელიც გულისხმობს მთელ ძველ აღთქმას, იმიტომ რომ მოხმობილი ადგილი ნასესხებია ფსალმუნთა წიგნიდან. ხოლო რა ჟამს მოვიდეს ნუგეშინის ძემელი იგი, რომელი მე მოვავლინო თქვენ და მამისა ჩემისა მიერ, სული ჭეშმარიტებისა, რომელი მამისაგან გამოვალს, მან წამოს ჩემთვის. მუხლი 26. ნუგეშინის ძემელის სახელის განსაზღვრებებში, სული ჭეშმარიტებისა, რომელი მამისაგან გამოვალს, უფალ სურდა თავისი ამზე ციური მოწმის, თვით არსის მიერი და საუკუნო მიმართების აღნიშნვით ზეციურ მამასთან პირველ ყოვლისა მიეთითებინა მის სული წმინდის ღვთაებრივ ღირსებაზე. ამ განსაზღვრებათა მიზანი უეჭველია სწორედ ეს იყო და მართლაც სული წმინდის შესახებ უფლის სიტყვების, რომელი მამისაგან გამოვალს, მიკუთნებაზე სული წმინდის საუკუნო თვისებისადმი მეტყველებს ამ ზმნას. გამოვალს აწმყო დრო, გამოყენებული იქვე მომავალ დროში, დასმული მეორე ზმნის, მე მოვავლინოს პარალელურად, სადაც თავად მამა ღმერთთან მიმართებაშია ნათქვამი: სხვა ინუგეშინის ფსემელი მოგივლინოს თქვენ და სული წმინდაი, რომელი მოავლინოს სახელითა ჩემითა მამამან. ასე რომ არ იყოს, მაშინ მივიღებთ უცნაურ იგივე სიტყვაობას: ნუგეშინის ფსემელი, რომელსაც მე მოგივლენ თქვენ მამისაგან, რომელიც მამისაგან მოვალს. და მიკუთნებაზე მეტყველებს ბოლოს ეკლესიო გადმოცემას, მეორე მსოფლიო კრება და თვით რომის ეკლესიის უძველესი გადმოცემას. ყოველივე ამას ისიც უნდა დავზინოთ, რომ სადაც უფალი მამისაგან ეღოთ როის მიერ დროებით გამომავლობაზე ლაპარაკობს, მაგალითად ამ ქვეყნად თავის საკუთარ მოვლინებულობაზე, იგი პირდაპირ აღნიშნავს კიდეც ამას: გამოვედ მამისაგან და მოვედ სოფლად. უფლის სიტყვის თვით წყობაც კი მოცემულ შემთხვევაში ასევე მიუთითებს, რომ ერთსა და იმავეს როდი გულისხმობდა იგი სული წმინდის მოვლინებისა და მისი გამომავლობის ქვეშ, რამე თუ შემყვანებელი აზრი ყოველთვის შეიცავს თავის თავში რაღაცას განსხვავებულს იმ სიტყვებისაგან, რომელთაც იგი წყვეტს და რომლებშიც თავად მდგომარეობს. თუ კი გავითვალისწინებთ ყველა წარმოდგენილ მონაცემს ამ სიტყვების, რომელი მამისაგან გამოვალს, ამგვარი მნიშვნელობით გაგების სასარგებლოდ, რომ სული წმინდა მარადის გამოვალს მამისგან, ანუ ეს სიტყვები აღნიშნავენ მის საუკუნო მარადიულ ურთიერთობას მამა ღმერთთან. მაშინ ყოველგვარი მცდელობა საწინააღმდეგოს მტკიცებისა ჭეშმარიტად უიმედო წამოწყება იქნებოდა და ამგვარ მცდელობაზე განმარტებელთა უმრავლესობამ ხელი აიღო, თვით იმათაც კი, ვინც იზიარებს რომის ეკლესიის ცრუსწავლებას სული წმინდის ძისგანაც გამომავლობის შესახებ, ეგრეთ წოდებული ფილიოკვე. მაგრამ თუ კი ასეა, მაშინ რითი გაფიქრობენ ისინი, დაიცვან თავიანთი არასწორი სწავლება სული წმინდის შესახებ?
როგორ გონებენ უკუაგდონ ის მხილება ამ ცრუს სწავლებისა, რასაც უფლის ზემორე მოხმობილი სიტყვები შეიცავენ. ჩვენთვის კი, მართლმადიდებელი ქრისტიანებისთვის, თავად უფლის სწორედ აღნიშნულ სიტყვათაგან მარტებისას სამარაჯამოდ ღიად, პასუხ გაუცემლად, ლათინთა ცრუსწავლების მხილების დასადასტურებლად, რჩება კითხვა, რომელსაც მოცემულ შემთხვევაში გადამწყვეტი მნიშვნელობა აქვს. რატომ არის, რომ ეს ერთადერთი ადგილი სახარებაში და საერთოდ მთელ საღვთოწერილში, სადაც პირდაპირ არის ნათქვამი სულიწმინდის საუკუნო თვისების შესახებ, აღნიშნავს მის გამომავლობას მხოლოდ მამა ღმერთისგან და არაფერს არ ამბობს მისი გამომავლობის შესახებ ძისგანაც. თუ კი ლათინთა სწავლება ფილი უკვე ცრუ არ არის. რითი უნდა აიხსნას ეს? და რითი უნდა აიხსნას ეს განსაკუთრებით იმ გარემოების გათვალისწინებით, რომ აქვე მიყოლებით სულიწმინდის დროებით მოვლინებას ამ ქვეყნად უფალი საკუთარ თავს მიაწერს, როგორც მანამდე მიაწერდა მასვე მამა ღმერთსავე? რით უნდა აიხსნას მის მიერ პირდაპირ მიდითება საკუთარ თავზე ერთ შემთხვევაში და სრული დადუმება საკუთარი თავის შესახებ მეორე შემთხვევაში? აი კითხვა, რომელიც უშუალოდ და ყველაზე ბუნებრივი სახით იბადება და მაინც მიუხედავად ამისა სრულიად გადაუჭრელია, უპასუხოდაა დატოვებული ფილიოკეს დამცველთათვის. ამ ცრუს სწავლების მომხრე უახლესი დროის განმარტებლებთან, იგი არათუ გადაწყვეტილი, საერთოდ განხილულიც კი არ არის, თითქოს და საერთოდ არც არსებობდეს, რამე თუ მისი გადაწყვეტა მათი ცრუს შეხედულების სასარგებლოდ შეუძლებელია. ხოლო უფრო ძველი დროისანი ცდილობდნენ მის გადაწყვეტას, მაგრამ გონებ რომ მხოლოდ იმისთვის, რომ დაემტკიცებინათ მისი გადაუჭრელობა თავიანთ სასარგებლოდ. ისინი მიუთითებდნენ, რომ მამა ღმერთი არის პირველი დასაბამი, არქე სულიწმინდისათვის, მაგრამ საიდან ღა გამომდინარეობს ის, რომ პირველი დასაბამის მოხსენიებისას არაფერი არ უნდა იყოს ნათქვამი მეორე დასაბამის შესახებ? თუ კი მამა ღმერთი პირველი დასაბამია სულიწმინდისთვის, მისი საუკუნო გამომავლობის მხრივ მისგან, მაშინ განა ასევე პირველივე დასაბამი არ არის იგი მისთვის დროებითი მოვლინების მხრივაც ამ ქვეყნად? მაგრამ ამ უკანასკნელ შემთხვევაში უფალი თავისთავსაც ასახელებს. მაშ რატომ ღა არასახელებს იგი საკუთარ თავს პირველ შემთხვევაში? თუ იქნებეს ლათინთაგან ცრუდ სწავლებული საუკუნო გამომავლობა სულიწმინდისა ძისგანაც იმდენად არაარსებითი საქმეა მისი გამომავლობისას მამისაგან, რომ მისი მოხსენიების საჭიროებაც კი არ იყო? მაგრამ თუ კი ამგვარ მსჯელობას გავყვებით, განა უფრო თანმიმდევრული და უფრო მართებული არ იქნება იმ უბრალოდ ნებისმიერ ვარაუთა და მკითხაობათაგან თავისუფალ დასკვნამდე მისვლა, რომ სულიწმინდა სულაც არ გამოვალ ძისგანაც, რომ სულიწმინდა მხოლოდ მამა ღმერთისაგან გამოვალს? კვალად, ისინი ამ შემთხვევაში ვარაუდობენ უფლის მხრივ განსაკუთრებულ თავმდაბლობას, ისეთ სიტყვას, რომელიც მონის ხატს მიესადაგება. მამა იჩემი უფრო ის ჩემსა არს, მაგრამ ამ შემთხვევაში თუ კი უფლის ეს სიტყვები სწორედ ასეთი სულისკვეთებით იყო წარმოთქმული, მაშინ რატომ ამბობს იგი იქვე ესოდენი ხელმწიფებით, რომელი მე მომავლინო თქვენ და მამისა ჩემისა მიერ? რატომ ცვლის იგი ამგვარი სიტყვებით უწინდელ ვედრების გამომხატველ სიტყვებს და მე ვკითხო მამასა ჩემსა და სხვა ინუ გეშინის ცებელი მოგივლინოს თქვენ? ისინი იმასაც კი ამტკიცებდნენ უფალს, რომ მოეხსენებინა სულიწმინდის საუკუნო გამომავლობის შესახებ თავისი თავიდანაც, ამით ძალასაც დაუკარგავდა მის მოწმობას თავის შესახებო, რა კი მიუთითებდა მას განსაკუთრებულ სიახლოვეზე თავთან. მაგრამ მაშინ განა იმითაც არ დაუკარგა მან ძალა სულიწმინდის მოწმობის ნამდვილობას თავის შესახებ, რომ თავის მიერ მისი დროებითი მოვლინება ახსენ ამ ქვეყნად? განამითაც იგი, თუ კი ზემოთ აღნიშნულ არასწორ მსჯელობას მიყვებით, იმის საბაბს არ იძლევა, რომ მიკერძოება დაინახოს ვინმე მგეშინის მოწმობაში მასზე? საერთოდ კი, სახარების ამ ადგილას ჩვენ ისეთი
უცილობელი ძლიერი და მნიშვნელოვანი მოწმობა გვაქვს ლათინთა სრულწავლების წინააღმდეგ სულიწმინდის გამომავლობაზე ძისკანაც, ფილიოკვე, რომ ამ სწავლების დამცველებს ერთი რამ ღარჩებათ. რაიმე გვარადეცადონ დაამტკიცონ, რომ ამ შემთხვევაში საერთოდაც არ არის არანაირი საუბარი სულიწმინდის გამომავლობაზე ამისაგან. ჩვენი დროის კათოლიკე მწერლის ერთ-ერთ შრომაში ჩვენ სწორედ ამგვარ მცდელობას ვხვდებით. თავისი აღსარებლობითი ცრუხეს შეხედულების დამკვიდრებისთვის ბრძოლაში დაამახინჯოს, არასწორად განმარტოს საღვთო წერილის ერთ-ერთი უძირითადესი ადგილი სულიწმინდის შესახებ, მთელი ქრისტიანული ეკლესიის სწავლების შესახებ. მამისაგან გამომავალი სული ჭეშმარიტებისა ამა ქვეყანას უმოწმებს იესო ქრისტეს შესახებ, მისი პირის და საქმეების შესახებ. მან წამოს ჩემთვის. უფალი ახლა გულისხმობს სულიწმინდის მოწმობას მოციქულთა მეშვეობით, მის მოწმობას თავად უფლის მოწაფეთა ბაგეებით, მოწმობას, რომელშიც მათ უნდა მიიღონ სავსებით თავისუფალი და ამავე დროს შეგნებული მონაწილეობა. ეს აზრი გამოხატულია უფლის დასკვნით სიტყვებში. და თქვენ სამოწამე ხართ, რამე თუ დასაბამდგან ჩემთანა ხართ. მუხლი 27. მომავალ მუგეშინის ცემელს უნდა ესწავლებინა მათთვის ყველაფერი და გაეხსენებინა ყოველივე, რაც კი მათ უფლისგან სმენოდათ. და ესწავლება ხოლო მეტადრე, რა თქმა უნდა შეხსენება, თავის საფუძვლად გულისხმობდა თვით იესო ქრისტეს მოძღვრებას და მის ცხოვრებას ამ ქვეყნად, რომელმაც მოციქულთა თვალწინ გამლო მისი საზოგადო მსხსნელი მსახურების სამმაწელი წადმა. ამ ქვეყნად რომ შემოდიოდა, გარდამოხდებოდა, სულს მინდას ხოლოდ უნდა გაეგრძელებინა უფალ იესო ქრისტეს საქმე, პირველი პარაკლეტისა, მუგეშინის მცემელი სახოლო შუამავალ, მეშვეობით რგოლებად მათ მოღვაწეობაში მოციქულნი უნდა ყოფილიყვნენ. ამა ქვეყნიდან განსვლისას უფალი სწორედ მათ ტოვებს იმთავითვე მისი მოღვაწეობის დასაწყისიდანვე, რომ მოწმენი იყვნენ ამისა, უფლის მხსნელი მსახურებისა, თითქოს და მემკვიდრეობად სხვა ნუგეშინის მცემელისათვის, სულიწმინდისათვის, როგორც ერთგვარ გამზადებულ საფუძველს მისი მოღვაწეობისათვის. მათ მოწმობას, სულიწმინდის მოწმობაც უნდა შეერთებოდა ქრისტეს შესახებ, აკურთხებდა, განანათლებდა და შეავსებდა რა მას, მიანიჭებდა რა ძალას. მძლეთ ემოქმედა ადამიანთა გულებზე, დაეპყრო ისინი და სულიერად გარდაექმნა, ხელახლა ეშვა. ეს მოწმობა აღმოცენებული მოციქულთაგან სულიწმინდის შეწევნითაც და გაბრწყინებითაც მაინც ჭეშმარიტად მათ საკუთარ მოწმობად რჩებოდა, რომელიც მხოლოდ მათი კუთვნილება იყო რამდენადაც მისი წყარო იყო არა მხოლოდ უშუალოდ სულიწმინდისაგან მიღებული დამოწყრა, არამედ მათი მუდმივი ყოფნა უფალთან მისი ქვეყნიური მსახურების ჟამს, უშუალო ჭრეტა მისი საკვირველი საქმეებისა და დაყურადება მისი ღვთაებრივი მოძღვრებისადმი. ამიტომაც სწორედ სულიწმინდის მოწმობისთანად უფალი ახსენებს მოწაფეთა მოწმობასაც თავის შესახებ. ეს ორი ცალკე მოწმობა როდია? სულიწმინდის მოწმობა და მოციქულთა მოწმობა ქრისტეს შესახებ ერთ განუყოფელ მოწმობაში შეერთდება. ერწყმება ერთურც, მაგრამ მაინც ამ მოწმობაში ღვთაებრივი ჭეშმარიტების სულის მოქმედებასთან ერთად მითითებული ადამიანის პიროვნების თავისუფალი მოქმედებას. როგორც იმთავითვე უფლის გვერდით მყოფნი, მისი საქმეების თვითმხილველნი და მისი მოძღვრების შემსმენელნი, მის შესახებ მომავალი ქადაგების მიზნით მოციქულნი უკვე ახლავე არიან უფლის მიერ წოდებულნი მის მოწმეებად. და თქვენ სამოწამე ხართო, მიუხედავად იმისა, რომ სინამდვილეში ჯერ კიდევ ნაკლებად იყვნენ შემძლენი ამგვარი მოწმობისათვის, ჯერათ არ მოწმობდნენ. მაგრამ უკვე შეძენილი ქონდათ ის, რაც მათი მოწმობის შინაარსი უნდა გამხდარიყო მომავალში და ამაზრით ისინი უკვე მოწმენი იყვნენ.
თავი მე-16. ამას გეტყოდეთ თქვენ, რაით არა დაბრკოლდეთ. მუხლი პირველი. კრებულისაგან განგასხნენ თქვენ. არამედ მოვალს ჟამი, რაითა ყოველმან, რომელმან მოგწყვიდნეს თქვენ. გონებდეს ვითარმე მსხვერპლის შეწირა ღვთისა. და ესე გიყომ თქვენ. რამე თუ არ აიციან მომავლინებელი ჩემი მამაი, არცა მე. არამედ ამას გეტყოდეთ თქვენ, რაით არა ჟამს მოიწიოს ჟამი იგი, მოიხსენოთ მათი. რამე თუ მე გარქუ თქვენ, ესე პირველითგან არა გარქუ თქვენ, რამე თუ თქვენთანა ვიყავ. მუხლები 2:4. უფლის ეს სიტყვები, ესე პირველთაგან არა გარქუ თქვენ. ერთი შეხედვით ეწინააღმდეგება მათესა და მარკოზის სახარების იმ ადგილებს, სადაც მაცხოვარი უკვე პირდაპირ ეუბნებოდა მოწაფეებს მათი დევნის შესახებ უფლისათვის. მაგრამ სინამდვილეში ყველა იმ თავდაპირველ წინასწარმეტყველებებსა და უფლისაწინდელ სიტყვებს შორის დიდი განსხვავებაა. მანამდე იგი მხოლოდ კერძოობით მითითებებს იძლეოდა მომავლის გამო. ჯერეთ ძალზე შორეულისა და მოწაფეებსაც, ჯერეთ ისევ გამსჭვალულთ იმედებით მესიის ბრწყინვალე ქვეყნიური სამეფოს დაფუძნებაზე. ისევე ნაკლებად ესმოდათ მისი ეს სიტყვები, როგორც იესო ქრისტეს წინასწარმეტყველებანიც მისი ვინებისა და ჯვარზე სიკვდილის შესახებ. ამ სიტყვების მოსმენისას მათ ქვეშ ისინი იმ დიდ სიძნელებს გონებდნენ, რომლებიც თავადვე მოელოდა წინ და არ იღებდნენ ამ სიტყვებს მათი პირდაპირი საკუთრივი მნიშვნელობით, მაგრამ ახლა ყოველივემ სხვა მნიშვნელობა შეიძინა. მოციქულებმა იცოდნენ, რომ ქრისტე მალე დატოვებს მათ განეშორება და ამიტომაც ეს სიტყვება მათ გაცილებით უფრო განსაზღვრულად ვიდრე მანამდე იქმნა. მასზე თუ რა მოელით მათ, ხოლო საფუძველს იმისა, თუ მანამდე რატომ არ ესიტყვებოდა მათ ამის შესახებ, შემდეგში მიუთითებს. რამე თუ თქვენთანა ვიყავო, ამრიგად სანამ უფალი იესო ქრისტე თავის მოწაფეებთან იყო, ყველა დევნულება მას ეხებოდა. პირველ ყოვლისა იგი იყო ამა ქვეყნის სიძულვილის საგანი, მსხვერპლი, მაგრამ როცა იგი ჯვარისმიერი სიკვდილით მამისათან აღვიდა, მაშინ მის ადგილას ამა ქვეყნის წინააღმდეგ ბრძოლაში მოწაფენი დადგნენ, რათა ტანჯვათა და დევნულებათა შორის გამარჯვება ძლევა მოეცათ მისი მეუფებისათვის, ქრისტეს ეკლესიისათვის. ხოლოაც მივალ მომავლინებელისა ჩემისა, და არავინ თქვენგან იმკითხავს მე ვითარმე ვიდრე ხვალ. არამედ ამას რა იგეტყოდეთ თქვენ, მწუხარება მან აღავს ნაგულნი თქვენ. მუხლები 5:6. ამ სიტყვების, ხოლოაც მივალ მომავლინებელისა ჩემისა, შემდეგ უნდა ვივარაუდოთ მცირედი დუმილი. უფალი ხედავს, რომ მისმა სიტყვებმა დაამწუხრეს მოწაფენი და იმისთვის, რომ განამხნევოს და ანუგეშოს ისინი, იესო ქრისტე აღძრავს მათ შემდგომი გამოძიებისათვის, მისი განსვლისა ზეციურ მამასთან მათივე საკეთილ დღეოდ. არამედ მე ჭეშმარიტსა გეტყვი თქვენ, უმჯობესა არს თქვენ და რაითა მე წარვიდე, უკვე თუ მე არა წარვიდე, ნუგეშინის მცემელი იგი არა მოვიდეს თქვენ და უკვე თუ მე წარვიდე, მოვავლინო იგი თქვენ და აქ მაცხოვარი მითანუგეშებს თავის მოწაფეებს, რომ ნუგეშინის მცემელის მოსვლა ამ ქვეყნად მოწაფეებთან პირდაპირ არის დამოკიდებული მის განსვლაზე ზეციურ მამასთან. ამიტომ მანამდე, სანამ კაცობრიობისაგან თავდაპირველი ცოდვის გამო განშორებული სულიწმინდა კვლავ გარდამოვიდოდეს ადამიანებზე,
მანამდე ჯერ უნდა განიცმინდოს კაცთა მოდგმის ცოდვა. გამოსყიდულ იქნას კაცობრიობა ცოდვის, სიკვდილისა და უხსენებელის ტყვეობისაგან და კაცობრიობა თავისი თავის ქრისტეს მიერ უნდა განახლდეს, ხელახლა იშვას და გარდაიქმნას. და მოვიდეს იგი ნგეშინის მცემელი სულიწმინდა და ამ ხილოსოფელსა ცოდვისათვის და სიმართლისათვის და სასჯელისათვის. მაშასადამე ნგეშინის მცემელის მოქმედების შედეგი იქნება ამა ქვეყნის მხილება. ანუ იგი ისე იმოქმედებს, ისე შეაგონებს ადამიანებს, რომ სოფელი ქვეყანა ესე მხილებული და შერცხვენილი იქნება. ამ მხილების სამ საგანს, ცოდვას, სიმართლის სიცრუის გამოაშკარავებას და სასჯელის მიგებას უკეთურებისათვის უფალი თავადვე განაცხადებს თავისი შემდგომი სიტყვით. ცოდვისათვის ესრეთ, რამე თუ არ არწმენა ჩემ და მომართ. მუხლი მეცხრე. სიტყვებით რამე თუ არ არწმენა ჩემ და მომართ, გამოხატულია ცოდვის შინაარსი. ნუგეშინის მცემელი ურწმუნოების ცოდვაში ამხილებს ამა ქვეყანას, რადგან არ აღიარა, არ მიიღო იესო მესიად, ქრისტედ და კაცობრიობის მაცხოვრად, რითაც დიდად შესწოდა და დამნაშავე შეიქნა ღმერთის წინაშე. ხოლო სიმართლისათვის, რამე თუ მე მამისა ჩემისა მოვალ, და არ ღარ ამხედვიდეთ მე. როგორადაც წინამავალ მუხში ცოდვის საგანი ესე ქვეყანა სოფელი იყო, ასევე აქაც სიმართლის, როგორც ცოდვის საპირისპირო საგანი არის იესო ქრისტე. ურწმუნო მსოფლიო უარყო იგი და ახლაც უარყოფს იესოს, რადგან ცრუ წინასწარმეტყველად მიიჩნევს მას. ანუ უკეთურად, არა მართლად და ცოდვილად, რომელიც სამართლიანად მიეცა სამარცხვინოს სიკვდილს. მაგრამ მისი ამაღლება ზეცად, მისი განდიდება მამა ღმერთისა თანა, განსაკუთრებით კი მისი უხილავი, მაგრამ ძალმოსილი და მძლეთამძლე მოქმედებანი ეკლესიაში სულიწმინდის მეშვეობით სულ უფრო მეტად და ქმედიდად ამხილებენ მსოფლიოს და შეაგონებენ მას, რომ იესო იყო და არის მართალი, აღთქმული მესია, ქრისტე, კაცობრიობის მაცხოვარი, რომელსაც ერთს მხოლოსა ძალუც ჭეშმარიტ მართლობამდე, სიმართლემდე მიიყვანოს ადამიანები ღმერთის წინაშე. ხოლო სასჯელისთვის, რამე თუ მთავარი იგი ამის სოფლისაი დასჯილ არს. ცოდვა თავის დასასრულს ნახულობს, სიმართლე კი გამარჯვებას სასჯელში, რომელიც დაიწყო იესო ქრისტეს განსვლით ამა ქვეყნიდან ზეციურ მამასთან და რომელიც გაგრძელდება ქვეყნის დასასრულამდე. ამ სასჯელში, ამ დასჯაში, საღვთომსჯავრის ამ გამოტანაში სულიწმინდა შეაგონებს, ანუ ამხელს მსოფლიოს, წარმოჩენს რა, რომ უხილავის უხსენებელის მეუფება დანგრეულია და მსოფლიოს შენიშნავს, მიხვდება ამას ქრისტეს მეუფების საკვირველი გავრცელებით ამ ქვეყნა და მისი ძალმოსილებით, რომელიც გარდაქმნის, განაახლებს კაცობრიობას. ფრიაცა მაქვს სიტყვა თქვენ და არამედაც არღარა ძალგის ტვირთვად, ხოლოდეს მოვიდეს სული იგი ჭეშმარიტებისაი, გიწღოდის თქვენ ჭეშმარიტებასა ყოველსა, რამე თუ არაიტყოდის თავითვისით, არამედ რაოდენი რა იესმე სიტყოდის და მომავალი იგი გითხრას თქვენ. მაშასადამე ნუგეშინის მცემელი, რომელიც არის სული ჭეშმარიტებისა და ამიტომ შეუძლებელია შეცდომილებად შეიყვანდეს ვინმეს, სულ უფრო ღრმად და ღრმად შეიყვანს მათ, მოციქულებს და საერთოდ ყველა ჭეშმარიტ მიმდევარს ქრისტესი ამ ერთი დაუსრულებელი უსაზღვრო ჭეშმარიტების საუფლოში. მისი საფარველის ქვეშ ქრისტეს მიერ დადებული ჩანასახი სულ უფრო და უფრო განვითარდება საუკუნეთა გასვლამდე.
ადასტურებს რა სიტყვებს სული წმინდან უგეშინის ცემელი გიწოდის თქვენ ჭეშმარიტება საყოველსაო მაცხოვარი დაასცენს. რამე თუ არა იტყოდეს თავი თვისით, არამედ რაოდენი რა იესმეს იტყოდესო. ანუ უგეშინის ცემელი იმ ჭეშმარიტებისაგან განსხვავებულს რასმე კი არ გაუწყებთ თქვენ, რომლის ჩანასახიც თქვენ უკვე მიღებული გაქვთ ჩემგან, არამედ იგი მხოლოდ წინამძღვარი იქნება თქვენი სრულყოფილი საღვთო ჭეშმარიტების შეცნობაში. არამედ რაოდენი რა იესმეს, ანუ რასაცა მამა ღმერთისაგან ისმენს, იმას გეტყვით და ყოველივესაც გაუწყებთ, რაც მომავალში უნდა აღსრულდესო. იგი მოციქულთათვის, ხოლო წინამძღვარი კი არ იქნება ჭეშმარიტების შემდგომ შეთვისებაში, უფალი იესოსგან მიღებული სწავლების განვითარებაში, არამედ ნუგეშინის მცემელი ქრისტეს ეკლესიის კაცობრიობის მთელ მომავალ განვითარებასა და ბედიღბალს აუწყებს მათ. მან მე მადიდოს, რამე თუ ჩემგან მიიღოს და გითხრას თქვენ ყოველი, რაოდენი აქვს მამასა ჩემი არს და ამისთვის გარკუ თქვენ, რამე თუ ჩემგან მიიღოს და გითხრას თქვენ, მუხლები 14-15 განავითარებს რა და დაამკვიდრებს რა ამა ქვეყნად მამა ღმერთისაგან მიმდინარე ჭეშმარიტებას, სულიწმინდა ამით ქრისტეს განადიდებს, რამე თუ მას სამეუფეო ხელმწიფებას, მის სამეუფეო ხელმწიფებას განამტკიცებს ადამიანთა გულებში, იმიტომ რომ ის ჭეშმარიტება, რომელსაც სულიწმინდა აუწყებს სოფლიოს, ეკუთვნის როგორც მამას, ასევე ძეს, იესო ქრისტეს. უფალი იესო ქრისტე, ვითარცა ძე ღვთისა, არის მამა ღმერთის არსის მიერი ხატი, მისი სიტყვა. მაშასადამე, ყოველი ჭეშმარიტებაც დიებული მამა ღმერთში, ვითარცა პირველ წყაროსა და მიზეში, ძე ღმერთშიც ყვიდრობს, რომელსაც შინა როგორც მოციქული პავლე ამბობს, არიან ყოველი საუნჯენი სიბძნისანი და მეცნიერებისანი დაფარულნი. ამიტომაც სულიწმინდა ჭეშმარიტებას იღებს როგორც მამისაგან, ისევე ცისაგან. მცირე დღა და აღარ ამხედვიდეთ მე, და ყველად მცირე დღა და მიხილოთ მე, რამე თუ მე მივალ მამისა ჩემისა. მუხლი 16. აღარ ამხედვიდეთ მე, განეკუთვნება სხეულებრივ ხედვას, ხოლო და მიხილოთ მე სულიერ ჭვრეტას სულიწმინდის მიერ და მის ქმედებებში, მაგრამ არა თავად იესო ქრისტეს ჭვრეტას მისი მკვდრეთით აღდგომის შემდეგ და მისი მეორე დიდებით მოსვლისას, როგორც ზოგიერთი განმარტებელი ფიქრობდა სიტყვებში, რამე თუ მე მივალ მამისა ჩემისა, მდგომარეობს მიზეზი იმისა, რაც უფალმა იესომ ამ მუხლის წინამავალ ნაწილში თქვა: ხორციელად აღარ ამხედვიდეთ მე და სულიერად მიხილოთ მე სულიწმინდის მიერო. თქვენს უკვე ზოგიერთა მოწაფეთა მის და ურთიერთარს რა იარს, რომელს ესე მეტყვის ჩვენ: მცირე დღა და აღარ ამხედვიდეთ მე, და ყველად მცირე დღა და მიხილოთ მე, და რამე თუ მე მივალ მამისა ჩემისა. დაიტყოდეს უკვე: რა იარს ესე მცირე? არა უწყით რას აიტყვის. მუხლები 17-18. გულისხმა ხო იესო, რამე თუ უნდა კითხვის და რქვა მათ: ამისთვის გამოეძიებთა ურთიერთარს, რამე თუ თქუ: მცირე დღა და აღარ ამხედვიდეთ მე, და ყველად მცირე დღა და მიხილოთ მე. მუხლი 19. წმინდა მახარებელი რამდენჯერმე იმეორებს ამ სიტყვებს, რათა გულისხმა გვაყოფინოს მათი დიდი მნიშვნელობა. ვითარცა გულთამხილავი და ყოვლის მცნობელი ღმერთი, უფალი იესო ქრისტე, ხედავს რა მოწაფეთა საგონებელში ჩავარდნას და სურვილს, ამოხსნან მათთვის საიდუმლოებით მოცული სიტყვების შინაარსი, დაასწრებს მათ და სანამ ისინი უშუალოდ მას დაუსვამდნენ ამ შეკითხვას, თვითონვე იმეორებს მას: ვიცი რომ ეს გინდა მკითხოთო, და შემდეგ განუმარტავს კიდეც თავისი სიტყვების შინაარსს. ამენ, ამენ გეტყვი თქვენ, რამე თუ სტიროდით და გოდებდით თქვენ,
ხოლო სოფელსა უხაროდის და თქვენ სუხდეთ არამედ მწუხარებაი თქვენი სიხარულად გარდაიქცეს. მუხლი მეოცე. ამრიგად მოციქულთა მწუხარება უფალიესოსთან განშორების გამო ძალზე დიდი იქნება და მით უფრო ღრმა რომ უკეთური ქვეყანა ესე, მაშინ იფიქრებს რომ უკვე შეუძლია გამარჯვება იზეიმოს ღმერთზე და მისზეზე, მაგრამ მოწაფეთა მწუხარება მალე შეიცვლება სიხარულით. დედაკაცი რა ჟამს შობმწუხარი არნ, რამე თუ მოიწია ჟამი მისი, ანუ მისი ტანჯვისა და ტკივილის დრო, ხოლო რა ჟამს შვის ყრმაი, არღარა მოეხსენის ჭირი იგი სიხარულით ამით, რამე თუ იშვა კაცი სოფელსა შინა. მუხლი 21. ამ უკანასკნელ სიტყვებში რამე თუ იშვა კაცი სოფელსა შინა, ანუ კაცი, ადამიანი და არა ყრმა, ბავშვი, გამოხატულია დედის მიერი სიხარულის ამაღლებული გრძნობა, მის მიერ საკუთარი ღირსების შეგნება. შობიარე დედაკაცის სახე მწუხარების გამოსახატავად ძველახთქმაშიც ხშირად გვხვდება. შემდეგ უფალი თავის ნათქვამსაც განმარტავს. ხოლო თქვენაც ჭირი გაქვს და მერმე ყალად გიხილნე თქვენ და უხაროდის გულთა თქვენთა და სიხარული თქვენი არავინ მიგიღოს თქვენგან. ყალად გიხილნე თქვენ. უნდა გავიგოთ სულიწმინდის მიერ ჭურეტის აზრით. არა დაგიტევნე თქვენ ობლად, მოვიდე თქვენ და მაშასადამე მშობიარე ქალის მწუხარების სახე პირველ ყოვლისა მოციქულებს უნდა მივაკუთვნოთ. მათში ჯერ კიდევ სრულად არ შობილა ახალი იგი კაცი, ღვთისა მიერ დაბადებული სიმართლითა და სიწმინდით აჭეშმარიტებისა ითა. უფალი ესოსთან უახლოესი ურთიერთობის გამლილი სამი წელიწადი მათთვის თითქოს და ორსულობის დრო იყო, რომელშიც მათ არსებაში ახალი კაცი ყალიბდებოდა. ახლა კი მოახლოებულიყო თვით მშობიარობის დროც, განხორციელებული მეერგასის სულთმოფენობის დღეს, მაგრამ მანამდე ჯერ იყო მაცხოვარს თავისი ხილული მყოფობა მოეკლო მათთვის. იგი უნდავნებულიყო და თავის ზეციურ მამასთან ამაღლებულიყო, რათა სულიწმინდა მოევლინა მათთვის სულიერი აღორძინების მეორედ შობის დასაბამი და მისი განსვლის ეს დრო მოციქულებისათვის მშობიარობის ტკივილთა მტანჯველი დრო იყო, რომელიც სულიწმინდის გარდამოსვლის დღემდე გაგრძელდა. მაგრამ ახალი კაცის მშობიარობის ტანჯველ ტკივილებს უმალვე მოჰყვა შინაგანი სიხარული სულიწმინდის მიერ, ისეთი, რომლის წარხოცვა მათში არ შეეძლო არც გარეგან სატანჯველთ და არც დევნულებად. უფლის მიერ აქ თავის მოციქულებთან დაკავშირებით ნათქვამი საერთოდ ყველა სხვა ადამიანსაც ეხება, იმისთვის რომ ახალი ქმნილების ჩანასახს, რომელიც ღმერთმა სულიწმინდის მიერ შთადო ჩვენს გულებში, თავისი სრული განვითარებისთვის მიეღწია, ამისთვის თავდაპირველად ჩვენს არსებაში მოკვდინებულ იქნა ძველი ცოდვისმიერი კაცი, მაგრამ ეს მოკვდინება უმტკივნეულოდ როდი მოხდება? როდი ხდება? მას სინანულის ცრემლები და ღრმა სულიერი მწუხარება ძახლავს თან. ხოლო სულიწმინდის მიერ უფალი იესო ქრისტეს ჭვრეტის, მისი მონახულების და ამასთან შეერთებული მოწაფეთა ხელმეორედ შობის ბედნიერი შედეგი იქნება მათი განათლება და მათი ლოცვების შესმენა ქმედითობა. და მას დღესა შინა მე არარაი მკითხოთ. მუხლი 23. ანუ რამდენადაც თქვენ უკვე აღარ გექნებათ გულის ხმის ყოფის უკმარისობა და სულიწმინდის მიერ ყოველივეში განსწავლულნი და დამოცხრილნი იქნებით, აღარ დაგჭირდებათ რომ მე შემეკითხოთ ხოლმე. ამინ. ამინ გეტყვით თქვენ. რამე თუ რაოდენი რა ისთხოვოთ მამასა სახელითა, ჩემითა მიქცეს თქვენ. აქამომდე არარა იკითხოვი ეს სახელითა, ჩემითა. ითხოვდით და მოიღოთ, რაითა სიხარული თქვენი სავსებით იყოს. ამას იგავით გეტყოდეთ თქვენ. ხოლო მოვალს ჟამი, ოდეს არღარა იგავით გეტყოდით თქვენ.
არამედ განცხადებულად მამისა ჩემისათვის გითხრა თქვენ. მუხლები 23 25. იგავით გეტყოდი თქვენ. აქ ნიშნავს არა პირდაპირი, არა ცხადი გამოთქმებით საუბარს. სიტყვა ამას განეკუთვნება იმას, რასაც მოწაფენი ეკითხებოდნენ და შემდგომი, რასაც იესო ქრისტეს შემდეგ ეუბნება მათ. მუხლი 20 და შემდგომი. მას დღესა შინა, ანუ როცა სულიწმინდა გარდამოხდება თქვენზე, ითხოვოთ სახელითა ჩემითა და არა გეტყვი თქვენ ვითარმედ მე ვკითხო მამასა ჩემსა თქვენთვის. მუხლი 26. ანუ მაშინ მე ჩემის მხრივ აღარ დამჭირდება თქვენთვის ლოცვა ვედრება ჩემი ზეციური მამის წინაშე, როგორც ეს აქამდე იყო, არამედ თქვენ თვითონ ილოცებთ ხოლმე ჩემი სახელით და მერთი შეისმენს თქვენ ლოცვებს. ხოლო ის საფუძველი თუ რატომ იქნება შესმენილი მამა ღმერთის მიერ თქვენი ლოცვები, შემდეგია: რამე თუ თვით მამასა ჩემსა უყვართ თქვენ, რამე თუ თქვენ მე შემიყვარეთ და გრწმენა რამე თუ მე ღვთისაგან გამოვედ. მუხლი 27. ანუ სხვა სიტყვებით რომ ვთქვათ, იმიტომ რომ ღმერთს თქვენ უყვარხართ, ვითარცა თავის მხოლოდ ჩობილი ძისერთ გული მოწაფეები, მფალმა ჯერ თქვა შემიყვარეთ, ხოლო შემდგომ გრწმენა. იმიტომ რომ მოწაფეთა რწმენა იესო ქრისტეს ღვთაებრივი ბუნებისა თან და თანობით ნელ-ნელა ვითარდებოდა და იზრდებოდა უფლისადმი სიყვარულის ძალით. მე ღმერთისაგან გამოვედ, უნდა გავიგოთ მამისაგან ძის ღვთაებრივი მოვლინების აზრით. გამოვედ მამისაგან და მოვედ სოფლად და კვალად და უტევობ სოფელსა და მივალ მამისა. რქვეს მას მოწაფეთა მისთა. აჰაც განცხადებულად იტყვი და იგავსა არცა ერთს არასა იტყვი და უწყით ჩვენ რამე თუ ყოველივე იცი და არა იგიხმს რათა კითხოს ვინმე, ამის გამო გურწამს რამე თუ ღვთისაგან გამოხვედ. მუხლები 29-30. ამ უკანასკნელი სიტყვებით გამოთქმულია მოწაფეთა გამტკიცება, გაძლიერება უფალ იესო ქრისტეს რწმენაში. მიუგო იესო და რქვა მათ: აც სამეფ წამს, აჰა მოვალს ჟამი და მოწევნულ არს, რამე თუ განიბნინეთ კაცად კაცად ითვისათ ადგილად და მე მარტოი დამიტეოთ და არა ვარ მე მარტოი, არამედ მამაი ჩემი ჩემთანა არს. მუხლები 21-22. ამით უფალი ეწინააღმდეგება ერთის მხრივ მოწაფეთა მეტისმეტ გაუბედაობას, მოგრძალებას, ხოლო მეორეს მხრივ მათს გადამეტებულ თავდაჯერებულობას, კადნიერებას, რადგანაც ერთსაცა და მეორესაც ადვილად ძალუც ადამიანის მიყვანა რწმენისაგან განდგომამდე. სიტყვით განიბნინეთ იგულისხმება ცხვრის ფარის სახე, რომელიც უმალვე დაიფანტება და განიბნება ხოლმე, როგორც კი თავის ნწყებს მოაკლდება თვისად ადგილად, ანუ თავთავიან საცხოვრებლებში. ამ სიტყვების უფლის ამ წინასწარმეტყველის აღსრულება იხილეთ მათეს სახარების 26:56 მუხლში. განმარტავს რა თავის სიტყვებს და მე მარტოი დამიტეოთ, უფალი ქვედა ზენს: მე მარტო არა ვარ, რამე თუ ჩემი ზეციური მამა ჩემთან იქნებაო. მუხლი 22. უფალი იესო ქრისტე აქ ლაპარაკობს როგორც ადამიანი, როცა მოციქულები მოწაფეები მიატოვებენ მას და მარტოს დატოვებენ საშიშროების წინაშე, იგი მაინც არ იქნება შეძრწუნებული შიშით, რამე თუ იცის რომ მამა ღმერთი მასთანა და განაძლიერებს მას. ამას გეტყოდეთ თქვენ, რათა ჩემთან ამშვიდობაი გაქვდეს. მწუხარებით აღვსილ და სატანჯულთა შინამყოფთ თანაზიარობაში ჩემთან. სოფელსა ამას ჭირი გაქვს, არამედ ნგეშინინ, რამე თუ მე მიძლევი ეს სოფელსა. მუხლი 23. ქრისტესთან შეერთებულნი რწმენასა და სიყვარულში, ისინი ამ ქვეყანადაც პოვებენ ჭეშმარიტ ნუგეშსა და ჭეშმარიტ მოსვენებას, ანუ ჭეშმარიტ მშვიდობას. ხედართ თავრის მსგავსად
იგი წინა უძღვის მათ ამა ქვეყანასთან ბრძოლაში და მიძლევაში. ამიტომ ისინი შეიძლება დარწმუნებულნი იყვნენ და რომ ძლებენ სოფელსა ამას უფალ იესო ქრისტეს რწმენით. უფლის გამარჯვება მის მიერ ამა სოფლისა და სიკვდილის ძლევა მათი ცხოვნებაა. სოფელი აქ იმას ვიაღნიშნავს, რასაც მთავარი ამა სოფლისა. ამის შემდგომ მაშინვე უფალი იესო ქრისტე საზეიმო ლოცვაბედრებით მიმართავს თავის ზეციურ მამას. თავი მე-17. ამას საიტყოდა იესო და აღიხიუნა თვალნითვის მის ზეცად და თქვა: მამაო, მოიწია ჟამი ჩემი. ანუ ჟამი ჯვარზე სიკვდილის. ადიდე ძე შენი, რაითა ძემანცა შენმან გადიდოს შენ. იესო ქრისტე ჯერ საკუთარი თავის განდიდების შესახებ ლოცულობს, რომელიც ნებათა და სიკვდილის გზით უნდა აღსრულებულიყო, მაგრამ მის ამ განდიდებაში მდგომარეობდა მამის განდიდებაც. იმიტომ რომ იესო ქრისტეს განდიდება არ შემოიფარგლებოდა მხოლოდ მისი პირით, ჰიპოსტასით. მისი მოღვაწეობის საგანი მთელი კაცობრიობა იყო. მისი მაღალი მოწოდება იყო მთელი კაცობრიობისთვის მოენიჭებინა ხსნა, საუკუნო ცხოვრება. განენათლებინა იგი და ამგვარად განედიდებინა თავისი ზეციური მამაც. ამიტომაც ამბობს იგი შემდეგს: ვითარცა ესე მოეც მას ხელმწიფება იყოველთა ხორციელთა, რაითა ყოველი, რომელი მოეც მას, მისცეს მათ ცხოვრებას საუკუნოი. და ესე არს, ანუ ამაში მდგომარეობს, ცხოვრებას საუკუნოი, რათა გიცოდიან შენ მხოლო იჭეშმარიტი ღმერთი და რომელი მოავლინე იესო ქრისტე. მუხლები მეორე და მესამე. უკანასკნელი სიტყვები, რათა გიცოდიან შენ და ქრისტე, შეადგენენ შემეცნების შინაარს და ამასთანავე არსობრიობას, ანუ მარცვალს ქრისტიანული სარწმუნოებისა წარმართული მრავალღმერთიანობის საპირისპიროდ. ერთი ჭეშმარიტი ღმერთი და იუდაური ურწმუნოების საწინააღმდეგოდაც, რომლის ძალითაც ებრაელთა დიდმა ნაწილმა და განსაკუთრებით ისრაელის წინამძღოლებმა არ მიიღეს იესო ქრისტე ღმერთად, ჭეშმარიტ მესიად და რომელი მოავლინე იესო ქრისტე. მე გადიდე შენ ქვეყანასა ზედა, საქმე აღვასრულე, რომელი მომეც მე, რაითა ვყო და აწმადიდე მე მამაო თავისა შენისა თანა დიდებით ამით, რომელი მაქმდა წინაშე შენ საუწინარეს სოფლისა დაბადებისა. მუხლები მეოთხე და მეხუთე. გამოუცხადე სახელი შენი, ანუ თვით შენი თავი, ვითარცა წმინდა, სახიერი და მართალი კაცთა, რომელი მომცენ მე სოფლისა ამისგან. მუხლი მეექვსე. ანუ გამოუცხადე შენი სახელი ჩემს მოწაფეებს და მოციქულებს, რომელიც შენ ერთმა ჭეშმარიტმა ღმერთმა შენი მადლით გამოარჩიე ცოდვიანი მსოფლიოს წიაღიდან და ჩემთან ქრისტესთან მოიყვანე. შენი იყვნეს და მომცენ მე იგინი და სიტყვაი შენი დაუმარხავს. მუხლი მეექვსე. რადგანაც ღმერთს თავისი საუკუნო განგებულებით აღურჩევია ისინი თავისთვის, ამიტომ ისინი უკვე მასაც, ქრისტესაც ეკუთვნიან. შემდეგ მან რწმენით მოიყვანა ისინი ქრისტესთან, რათა გამოსყიდვის მონაწილენი შექმნილიყვნენ და მათაც უკვე დაამოწმეს საკუთარი თავის შესახებ მისი სიტყვის მტკიცე და ერთგული აღსრულებით.
დაად უცნობიეს რამე თუ ყოველი რომელი მომეცმე შენგან არს მუხლი მეშვიდე საქმე მხოლოდ უფლის მიერ სწავლებას კი არ ეხება როგორც მამისაგან მიღებულს არამედ ქრისტეს მთელ საქმესაც რომლის აღსრულებაც მამამ ძეს დააკისრა მუხლი მეოთხე მოწაფეებმა გულისხმაყვეს რომ მთელი ეს დიადის საქმე აღსრულებად იმათი მოძღვრის მიერ ამაქვეყნად არის ღვთაებრივი საქმე მამა ღმერთის მიერ განსაზღვრული და ამ განსაზღვრების მიხედვით ძის მიერ აღსრულებად იმ საშუალებებზე კი რომლებითაც მოწაფეებმა ამგვარ გულისხმის ყოფას მიაღწიეს უფალი იესო მომდევნო მუხლში მიუთითებს რამე თუ სიტყვანი რომელი მომცენ მე მივცენ მათ და მათ მიიხვნეს და ცნეს ჭეშმარიტად რამე თუ შენგან გამოვედ და რწმენა რამე თუ შენ მომავლინე მე მუხლი მერვე ამგვარად უფლის მხრივ ზემოთ მითითებული მნიშვნელობის ცნობელობის გულისხმის ყოფის საშუალება იყო ის რომ თავის მიერ მამისაგან მიღებული სწავლება მან მოწაფეებს გადასცა თავად მოციქულთა მხრივ კი ის რომ მათ ეს მოძღვრება რწმენით მიიღეს და ამის შედეგად დარწმუნდნენ და ჭეშმარიტად გულისხმა ყვეს უცნობიეს რომ იგი უფალი იესო არის აღთქმული მესია ქრისტე მე მათთვის კითხავ არათუ სოფლისათვის კითხავ არამედ მათთვის რომელნი მომცენ მე რამე თუ შენნი არიან მუხლი მეცხრე უფლის ლოცვიდან სრულიად როდია გამორიცხული ესე ურწმუნო მსოფლიო არამედ მხოლოდ წარმოჩენილია მისი მოწაფეების უპირატესობანი ამა ქვეყნის წინაშე რომელთა გამოც ისინი განსაკუთრებული მზრუნველობის ღირსნი არიან ზეციური მამა ღმერთის მხრიდან და ჩემი ყოველი შენი არს და შენი ჩემი არს და დიდებულ ვარ მე მათ შორის მუხლი მიადე სანამ მოწაფეთათვის თავისი ლოცვის საგანს გამოხატავდეს უფალი იესო ქრისტე მიუთითებს იმ მიზეზებზე თუ რატომ ლოცულობს მათთვის განსაკუთრებულად და არა მთელი მსოფლიოსთვის იგი თითქოს ასე იტყვის რომ მართალია ისინი ჩემნი მოწაფენი შენ მომეცმე მაგრამ ისინი შენნი არიან იმიტომ რომ ჩვენ მე და შენ ყოველივე ერთი გვაქვს საერთო გარდა რა თქმა უნდა პიროვნული ჰიპოსტასური სახთუთვისებებისა მამისათვის არაშობილობისა ძისათვის შობილობისა მამისაგან და სულიწმინდისათვის გამომავლობისა მამისაგან და რაც მე მივიღე შენგან მხოლოდ იმისთვის მივიღე რომ შენთან მოვიყვანო ისინი ამასთანავე ისინი ამ ქვეყნად ღმერთის ძის დიდების მატარებლები არიან და ამიტომ ღირსნიც ღმერთის მხრივ განსაკუთრებული სიყვარულისა და მფარველობისა და არ ღარა ვარ მე სოფელსა ამას და ესენი სოფელსა შინა არიან და მე შენ და მოვალ მუხლი თერთმეტი ეს კიდევ ერთი მიზეზია ლოცვისა მათთვის და კიდევ იმისთვის რომ ზეციურმა მამამ ისინი თავისი განსაკუთრებული მფარველობის ქვეშ მიიღოს ისინი არამხოლოდ იმსახურებენ ამას არამედ ახლა განსაკუთრებით საჭიროებენ კიდეც ასეთ მფარველობას რადგანაც მარტონი თავიანთი მოძღვრის გარეშე რჩებიან მისთვის მტრული სოფლიოს წინაშე რომელსაც ძულს ისინი მამაო წმინდაო დაიცვენ ესენი სახელითა შენითა რომელი მომცენ მე რაითა იყვნენ ერთობით ვითარცა ჩვენ მუხლი თერთმეტი მოწაფეთა დაცვა სახელითა მამისაითა შეესაბამება სწორედ საღმრთო სიწმინდეს რომელსაც სრულიად უპირისპირდება როგორც საწინააღმდეგო მსოფლიოს ცოდვიანობა
სადაც მოწაფენირ ჩებიან სამოციქულო მოღვაწეობისთვის და როგორც ამაცოდვიან ქვეყანად დარჩენილ მათ განსაკუთრებით განსაკუთრებულად ესაჭიროებათ ის რომ ზეციური მამა წმინდა და უზაკველად იმარხავდეს მათ მსოფლიოში იცავდეს და იფარავდეს უფალი იმისთვის ლოცულობს რომ მისი მოწაფეები ზეციური მამის განსაკუთრებული მზრუნველობის და მფარველობის ქვეშ იყვნენ და არ განიშო რომ ქრისტეს მიერ ჭეშმარიტებას ყოველთვის მასში გიებდნენ და ამა ქვეყნის სიცრუემ არ შეარყიოს ისინი და რომ ისინი წმინდანი და უზაკველნი რჩებოდნენ ამარა წმინდა ცოდვილი მსოფლიოს წიაღში ხოლო ამგვარი საღვთო მზრუნველობის და დაცვის მიზანი ესა რათა იყვნენ ერთობით ვითარცა ჩვენ ანუ სარწმუნოებისა და სიყვარულის მიერ სულიერ ერთობაში იყვნენ როგორც ერთურთ შორის ასევე ჩემთან და შენთანაც რათა არასდროს არ შეწყდეს ეს სულიერ ზნეობრივი ერთობა და რათა არავინ დაიღუპოს მათგან განშორებული ამ სულიერი ერთობისაგან გამოთქმა ვითარცა ჩვენ ნიშნავს რომ როგორადაც მამა და ძე არიან ერთნი თავიანთი არსით ასევე ქრისტეს მოწაფენი შეადგენენ ერთიანობას ამ საღვთო არსთან სარწმუნოებრივ შემეცნებითი თანაზიარობით ერთობით მაგრამ ასეთი ერთობა ქრისტესთან და ზეციურ მამასთან შეიძლება მხოლოდ ზნეობრივი იყოს და არა არსის მიერ ოდეს ვიყავ მათ თანასოფელსა შინა მე ვსევდ მათ სახელითა შენითა რომელი მომცენ მე და დავიცვენ და არავინ მათგანი წარწმდა გარნა ძე იგი წარწმედისა რაითა წერილი აღესრულოს ძე იგი წარსაწმედელისა იგივე რაც დაღუპული დაკარგული ადამიანი ზუსტად ისევე როგორადაც ზენათლის აღნიშნავს განათნებულ ცხოვნებულ ღმერთთან მისულ ადამიანს აქ იგულისხმება საუკუნო სულიერი წარწმე და ცხოვრების წყაროსგან განშორებით ეს პირდაპირ მითითება გამცემ იუდა ისკარიოტელზე დასკვნითი სიტყვებით რაითა წერილი აღესრულოს უფალი შეგვახსენებს წინასწარმეტყველებას მუხანათი განცემის შესახებ რომელიც უფალმა მოწაფეთა ფერხთა ბანის დროს წარმოთქვა საიდუმლოს ერობის შემდეგ და რომელსაც მე-40 ფსალმუნი შეიცავს ხოლო აც შენ და მოვალ და ამას ვიტყვი სოფელსა შინა რაითა აქვნდეს მათ სიხარული ჩემი სავსებით ანუ რათა ისინი იმ სიხარულით იყვნენ აღსილნი რომლითაც მე მიხარის ჩემი მომავალი ნებების სიკვდილისა და იმის შემდგომი განდიდების წინ და ემწუხარების უკანასკნელი ღრუბელიც განიფანტოს მათ გულებში რათა ისინი მხოლოდ სიხარულით იყვნენ აღსილნი მე მივსენ მათ სიტყვანი შენი და სოფელმან მოიძულნა იგინი რამე თუ არ არიან სოფლისა ამისგან ვითარცა მე არა ვარ სოფლისა ამისგან მოწაფეებ მარწმენით მიიღეს და გაითავისეს უფალი ესო ქრისტეს სიტყვა რომელიც მამა ღმერთის სიტყვაც არის მისი ნათელი და ჭეშმარიტება სწორედ ამის გამო სულს ისინი ამა ქვეყანას რომელიც არის სიცრუე და წყდიადი ამიტომაც არა ვიტყვი რაითა აღიხვნე იგინი სოფლისაგან არამედ რაითა დაიცვნე იგინი ბოროტისაგან ისინი ჯერ არ უნდა იქნენ წარყვანილნი ამა ქვეყნისაგან ზეცად იმიტომ რომ მათი დანიშნულება ამ ქვეყნად იმოქმედონ და უფლის საქმე გააგრძელონ მაგრამ უფალმა უნდა დაიცვას ისინი ამ სოფლად ბოროტისაგან სოფლისაგანი არა არიან ვითარცა მე არა სოფლისაგანი ვარ წმინდა ყვენესენი ჭეშმარიტებითა რამე თუ სიტყვა ისენი ჭეშმარიტ არს მუხლები 16 და 17 მაცხოვარი იმისთვის ლოცულობს რომ ამ ჭეშმარიტებაში რომელიც მოწაფეებმა რწმენით მიიღეს და რომელშიც ისინი ასე გიებენ ვითარცა თავიანთ სიცოცხლისეულ სტიქიაში ღმერთმა აკურთხოს წმინდა ხოს ისინი
ანუ სულიწმინდის მეშვეობით მიანიჭოს მათ განათლება, ძალა, მხნეობა, სიხარული და ასე შემდეგ. და ეს ყოველივე მომადლოს მათ მათი სამოციქულო მსახურობის ქმედითად აღსრულებისათვის. ვითარცა მე მომავლინე სოფლად, მეცაც არ ვავლინებ მათ სოფლად. ეს სიტყვები გადმოსცემენ იმის მიზეს, თუ რატომ უნდაც მინდა ყოს ღმერთ მომოციქულები, ანუ რატომ ევედრება უფალი მათ გაწმენდა კურთხევას. მოწაფეებს ჭეშმარიტებით გაწმენდა განათლება ესაჭიროებოდათ მათი წარვლინებისათვის, სოფლიოში მოციქულობისათვის, რაც პირველად მათ იესო ქრისტესგან მიიღეს, მერმე კი ზეციური მამისაგანაც, როგორც ყოველგვარი ჭეშმარიტი წარგზავნილობის დასაბამისაგან და რაც მათ უნდა აღესრულებინათ ქრისტესაგან მიღებული უფლებამოსილებით, რწმუნებულობით. და მათთვის წმინდა ვყოფ თავსაჩემსა, რაითა იგინიცა იყვნენ წმინდა ჭეშმარიტებით. მუხლი 19. სიტყვა წმინდა ყოფა, განწმენდა, გამოყენებული აქ ქრისტეს მიერ, უნდა გავიგოთ ამ სიტყვის ძველახთმისეული მნიშვნელობის საფუძველზე, ანუ სხვერპლის აზრით. ამიტომაც იესო ქრისტეს მიერ საკუთარი თავისი მსხვერპლად შეწირვით, მთელი მორწმუნე კაცობრიობა მსხვერპლად მიეწყვანებოდა ღმერთს. ამიტომაც დასძენს უფალი, რაითა იგინიცა იყვნენ წმინდა ჭეშმარიტებით, ანუ რათა მოწაფენიც განწმენდილ იქნენ ჭეშმარიტად, უმაღლესი მნიშვნელობით, შინაგანად, საპირისპიროდ და განსხვავებით ძველიახთმის განწმენდებისა და შეწირვებისა, რომელთაც მხოლოდ წინასახეობრივი მნიშვნელობა ჰქონდათ. ამის შემდეგ უფალი ყოველთა მორწმუნეთათვისაც აღავლენს ლოცვას. და არა მათთვის ხოლო კითხავ, არამედ ყოველთათვის, რომელთა რწმენეს სიტყვითა მათთა ჩემდა მომართ. მუხლი 20. რაითა ყოველნი ერთ იყვნენ, ვითარცა შენ, მამაო, ჩემ დამო, მამე შენ დამი, რაითა იგინისა ჩვენ შორის ერთ იყვნენ. და მორწმუნეთა ამერთობის მიზნად იგი დაადგენს, რაითა სოფელს არ წმენეს, რამე თუ შენ მომავლინე მე. მუხლი 21. კაცთა მოდგმა ღვთაებრივი მოსაზრებით უნდა შეადგენდეს როგორც გარეგან, ასევე შინაგან ერთიანობას საღვთო სიყვარულში. მაგრამ ცოდვასა და ადამიანთა თავის მოყვარებას ცალკეულ ნაწილებად დაუნაწევრებია იგი. ქრისტე ამ ქვეყნად მოვიდა, რათა კვლავ აღადგინოს ერთიანობა გაყოფილ და დანაწევრებულ კაცთა მოდგმაში. ეს უხილავი ერთიანობა რწმენასა და სიყვარულში გარეგნულადაც უნდა გამოცხადდეს. და მორწმუნეთა ამერთობის გამოცხადება მუდმივ ფაქტიურ დამტკიცებად უნდა ემსახუროს მსოფლიოს ქრისტეს ღვთაებრივი წარმოგზავნილობისა, იმისა, რომ იგი მამა ღმერთმა მოავლინა ქვეყნად. და მე ჩემის მხრივ, დიდებაი, რომელი მომეცმე, მივეც მათ, რაითა იყვნენ ერთ, ვითარცა ჩვენ ვართ, მე მათ შორის და შენ ჩემთანა, რაითა იყვნენ სრულ ერთობითა, ანუ სრულყოფილ ერთიანობას მიაღწიონ, და რაითა უწყოდის სოფელმან, რამე თუ შენ მომავლინე მე, და შეიყვარენ იგინი, ვითარცა მე შემიყვარე. მუხლები 22-23. სიტყვა დიდების ქვეშ ზოგიერთნი გულისხმობენ სამოციქულო მსახურობის დიდებას, გამოვლენილ სწავლებასა და სასწაულთ მოქმედებებში. სხვანი კი აქ სიყვარულს გულისხმობენ და ფიქრობენ, რომ ამ გამოთქმის აზრი უბრალოა. უფალი ეუბნება მამას, როგორც შენ შემიყვარე მე, ამგვარადვე მე შევიყვარე ისინი. ქმენი ისე, რომ მათაც უყვარდათ ერთმანეთი. მაგრამ არც ერთი ეს ახსნა განმარტება,
არ შეესატყვისება კონტექსტს. უფლის ამ სიტყვების შინაარსის მიხედვით, სიტყვა დიდება აქ უნდა გავიგოთ სხეულებრივი განდიდების მნიშვნელობით, რაც ზეციურმა მამამ იესო ქრისტეს მოანიჭა მის მკვდრეთით აღდგომაში და რასაც განდიდებული მაცხოვარი თავის მორწმუნეებს მომმადლეს. გაანჭრეთს რა მომავალს, ვით არ წააწმყოს, იესო ქრისტე ამბობს. მივეც მათო. მორწმუნეებისთვის ეს დიდება იწყება მეორედ შობით, ნათლის ღებით, რომელშიც ისინი ვით არ ცოცხალნი ნაწილნი უერთდებიან, როგორც მცენარეს ემყნობა რტო ქრისტეს ღმერთ კაცობრივ სხეულს. შემდეგ კი იგი გრძელდება მათთვის ქრისტეს მიერი სიყვარულითა და უფლის სხეულისა და სისხლის ღირსეული მიღებით და თავის სისრულეს მიაღწევს მომავალ დიდებულ მკვდრეთით აღდგომაში, როცა ქრისტე სამარაჯამოდ შეიერთებს თავის ყველა განდიდებულ ნაწილს. სიტყვებით: რა ითაუწყოდი სოფელმან და შემდგომ გამტკიცებულია ზემორე ნათქვამი: რა ითა სოფელს არ წმენეს, ქრისტეს ჭეშმარიტ მორწმუნეთა ერთიანობის ძალით ამა ქვეყანამ არა მხოლოდ უნდა ირწმუნოს, არამედ უნდა უწყოდის კიდეც, უნდა შეიმეცნოს კიდეც ქრისტეს ღვთაებრივი წარმომგზავნილობა და ის შინაგანი ურთიერთობა, რაც მათსა და ღმერთ შორის არსებობს და რაც ფაქტიურად ამ წარმოგზავნილობის უფლის ამ ქვეყნად მოვლინების შემდეგ გამოცხადდა. მამაო, რომელნი ესე მომცენ მე, მნებავს, რა ითა სადაც ამე ვიყო იგინიცა ჩემთანა იყვნენ, რა ითა ხედვიდნენ დიდებასა ჩემსა, რომელი მომეც მე, რამე თუ შემიყვარე მე უწინარეს სოფლის დაბადებისა. მუხლი 24. სადაც არის ქრისტე თავი, იქ უნდა იყვნენ მორწმუნეებიც, მისნი ნაწილნი, და ისინი უნდა ხედავდნენ, ჭრედდნენ მის დიდებას და ამით მონაწილეობდნენ კიდეც მასში, იმ დიდებაში, რომელიც მამა მოანიჭა მას, როგორც ადამიანს, იმიტომ რომ საუკუნითგანვე განაჩინა იგი დიდებისათვის და მაშასადამე შეიყვარა. თავისი ამლოცვის დასასრულ იესო ქრისტე კიდევ ერთხელ გამოხატავს ზეციური მამის წინაშე თავის მიმართებას ამა ქვეყანისადმი და თავის მოწაფეებისადმი: მამაო, მართალო და სოფელმან შენ არა გიცნა, ხოლო მე გიცან შენ და მათცაცნეს, რამე თუ შენ მომავლინე მე და ვაუწყე სახელი შენი და ვაუწყო იგი, რათა სიყვარულითა მით, რომელითა შემიყვარე მე, მათ შორის იყოს და მე მათთან. მუხლები 25-26. სოფლიო ვერ შეიცნო მამა ღმერთ, იმიტომ რომ არ მიიღო მისი მხოლოდ შობილი საყვარელი ძე, რომელსაც ერთადერთ ძალედ ვაეჩვენებინა მისთვის ზეციერი მამა, ხოლო ქრისტემ საუკუნითგანვე შეიმეცნა იგი და თავის მოწაფეებსაც გამოუცხადა მისი სახელი, ანუ თვით იგი ზეციური მამა ღმერთი. და მართალია, მათ ჯერ კიდევ ისე არ შეუმეცნებიათ იგი, როგორც ჯერ არს, მაგრამ იმაში კი მტკიცედ დგანან და სწამთ, რომ იესო ღმერთის მიერ არის მოვლინებული. აქედან ისინი იღებენ ნათელს, მთელ ჭეშმარიტებას გამოუცხადებს მათ და ნათელ ყოფს მათთვის. სიტყვით: და ვაუწყო მათ სახელი შენიო, ლოცვა აღთქმაში გადადის. უფალი ამბობს, რომ იგი მომავალშიც განანათლებს თავის მოწაფეებს, კერძოდ კი მგეშინის მცემლის მეშვეობით. რათა ღმერთის სიყვარული და თვითონაც სულიწმინდის მიერ, რომელიც არის სული ჭეშმარიტების და სიყვარულის, მათთანა და მათში გიებდნენ. მოციქულთა საქმეების წიგნი გვიჩვენებს, თუ რა დიდებულად აღსრულდა იესო ქრისტეს ეს აღთქმა. ზეციური მამის წინაშე ამ ლოცვის შემდეგ, რომლის უკანასკნელი სიტყვების სიყვარულ შეეხებოდა, უფალი ვნების გზას ადგება. ამ გზაზე რამდენიმე საათის განმავლობაში იგი აღასრულებს თავის გამომსყიდველ საქმეს და იმ დიდებად აღვალს თავისი ადამიანური ბუნებით, რომელიც მას ვითარცა ღმერთის
ქვეყნის დაბადებამდე მარადის ქონდა შემოსილი. ეს ჯვარისაკენ მიმავალი გზა იხსნება მის წინაშე გეცსიმანიის ბაღში შესვლისას, საიდანაც ახლა მიემართებოდა უფალი იესო ქრისტე თავისი მოწაფეებით თურთ. ესე თქვა იესუ და გამოვიდა მოწაფე თურთვისით, ხევსა მას ნაძოვანსა, სადა იგი იყო მტილი, რომელსაც შევიდა თავადი და მოწაფენი მისნი. ამით მთავრდება წმინდავნებათა პირველი სახარების საკითხავი. აც ჩვენი ყურადღება იმ დიად ჭეშმარიტებებზე შევაჩეროთ, რომელთაც ეს სახარება შეიცავს. იესო ქრისტე, როგორც ამას თვითონვე მოწმობს საკუთარი თავის შესახებ, თავის საქმეებით განადიდებდა მამა ღმერთს. მსგავსად ამისა, ჩვენს ქრისტიანები უნდა ვზრუნავდეთ იმისთვის, რომ ჩვენი საქმეებითა და საქციელითაც განიდიდებოდეს ღმერთის სახელი. ჩვენ არათუ გულგრილნი არ უნდა ვიყოთ, როცა ღმერთის დიდება ზიანი ადგება ადამიანთა შორის, როცა მაგალითად მკრეხელურად მოიხსენიებენ საღვთოსაგნებსა და პირებს, როცა ქრისტიანები თავიანთი ცოდვილი ცხოვრებით ღმერთის წმინდა სახელს გმობენ არამედ პირიქით, ვალდებულნი ვარ წმინდა მოშურნეობით ვიყოთ აღსილნი ღმერთის დიდებისთვის და ჩვენი სიტყვითაც და ცხოვრებითაც ყველანაირად ვცდილობდეთ თანავექმოდეთ მას, ხოლო ხშირად კი, როგორც წმინდა ფილარეტ მოსკოველი ამბობს, ჩვენ არხეინად ვცხოვრობთ ხოლმე ადამიანთა უმართლობებსა და უშჯულოებებს შორის და ჩვენი სულიც სრულიად არ აღშფოთდება მათს გამო. ყველად ვხედავთ რა ჩვენს გარშემო კეთილმსახურებასა და ღმერთის მეუფების გამრცობას, ჩვენ სულაც არ გვიხარის და არ გამცხრებით ჩვენი სულის სიღრმეში, ხოლო როცა ჩვენს გარშემო უკეთურებას ვხედავთ, არ დამწუხრდებით და არ ავაებთ ჩვენ სულში მას, რადგან ჩვენი მოშურნეობა ღმერთისთვის და კეთილმსახურებისთვის. არა ჩვენ რომ სულში ჭეშმარიტი ქრისტიანები ვყოფილიყავით, ღმერთის გულწრფელად მოყვარულნი და მოწყურებულნი მისი მეუფების გამოცხადებას, მაშინ ჩვენ არ შეგვეძლებოდა მშვიდად გვეცქირა ჩვენს თვალწინ ბოროტებისთვის და გული არ გვშეგძროდა სიხარული სიკეთის ხილვისას. ჩანს, ჩვენ ჭეშმარიტებით არ გვიყვარს ღმერთი და არა ვართ ნამდვილად მოწყურებულნი მის მეუფებას, რა კი არ გვიხარის საღვთო სიკეთე და არ უმწუხარებთ ბოროტების ხილვისას. უფრო მეტიც, ზოგჯერ ჩვენ არა თუ არ უმწუხარებთ ადამიანთა ცოდვების დანახვისას, არამედ თავსაც კი ვიქცევთ ამით, მაგალითად თვრალი კაცის დანახვისას, ან და კიდევ უარესი. ზოგჯერ ისეც ხდება, რომ ჩვენ გაგვიტაცებს ხოლმე მანკიერების სახე და მანკიერ ადამიანთა მიბაძვას ვიწყებთ ნაცვლად იმისა, რომ უმალვე თვალი მოვაცილოთ მანკიერებას. ამრიგად, ქრისტიანო, თუ კი შენ გწამს და გსურს ერთგული იყო შენი სარწმუნოების, მაშინ მოვალე ხარ წმინდა მოშურნეობითაც იყო აღვსილი რწმენისთვის. ასრულებს ამით მოსკოვის მიტროპოლიტი ფილარეტი. ყველაც სამოძღვრებოა ჩვენთვის ისიც, რომ უფლის სიტყვის სამებრო მოციქული პეტრე სხვა მოწაფეებთან ერთად იესო ქრისტეს კვალზე წავიდოდა. და მართლაც ქრისტეს ყველა მიმდევრის მოვალეობა ქრისტეს კვალს შეუდგეს. ანუ ტანჯოთა იმ გზით ვიდოდეს, რომლითაც ჩვენი უფალი და მაცხოვარი ვიდოდა ამ ქვეყნად. ტანჯვის ეს გზა აუცილებელია ჩვენთვის, იმიტომ რომ იგი არის ერთადერთი გზა ცხოვნებისკენ. სხვა გზა არ არსებობს არცერთი ჩვენთაგანისთვის, დედამიწაზე მცხოვრები არცერთი ადამიანისათვის, ვინც არ უნდა იყოს იგი. რამეთ თუ ყველას მიმართ არის ნათქვამი: მრავლითა ჭირითა ჯერ არს ჩვენ და შესვლაი სასუფეველსა ღვთისასა. და ქრისტე მან საივნო ჩვენთვის და თქვენ დაგიტევა ხელი წერილი, რაითა შეუდგეთ კვალთა მისთა. და მან, ვისაც სურს, რომ ჩვენც მის კვალს შეუდგეთ, უფალმა ჩვენმა იესო ქრისტემ უკვე გადაშალა ჯვარის მიერი გზის ყველა დაუძლეველი სიძნელე და იგი ყოველთვის მზად არის განამტკიცოს ჩვენი სუსტი ძალები ამ გზაზე.
როგორც წმინდა სამოციქულოს სიტყვა გვასწავლის. არაეგებით არის გვივის მღვდელთ მოძღვარი, რომელი იმცა ვერ შემძლებელიყო შეწყალებად უძლურებათა ჩვენთა, გამოცდილი ყოვლითავე მსგავსებითა თვინიერ ცოდვისა. და კიდევაც უკვე ჩვენსა, ესოდენი მაქვს გარემოდ გომილი ჩვენა სიმრავლე წმინდათა მოწამეთაი, სიმძიმე ყოველი განვიშოროთ და სწრაფ მომავალი გიცოდვაი და მოთმინებით ვრბიოდით წინა გამზადებულ სამარ ჩვენს აღვაწლსა და ვხედვიდეთ სარწმუნოებისა ჩვენისა წინა მძღვარსა და სრულებისა მოქმედსა იესუს, რომელმან იგი წინა გამზადებულისა მის წილ სიხარულისა დაითმინა ჯვარი და სირცხვილის შეურაცხყო და მარჯვენით საყდარსა ღვთისათა დაჯდა და მომედგრდეთ მგეშინის ცემისაგან, რომელი ვითარცა შვილთა გეტყვის თქვენ, შვილო ჩემო, ნუ სულ მოკლე იქნები სწავლასა უფლისასა, ნუმცაღა დახსდები მის მიერ მხილებასა. უფლის სიტყვები და რაიცა ითხოვოთ სახელითა ჩემითა, იგი ყო რაითა იდიდოს მამა იძისათანა, გვასწავლიან ჩვენ, რომ ჩვენი ლოცვავედრების წარმატებისთვის აუცილებელია ვილოცვიდეთ უფალი იესო ქრისტეს სახელით, ისე რომ საკუთარ თავსა და ჩვენ საქმეებზე კი არ ვამყარებდეთ თელიმედებს, არამედ თელ სასოებას მაცხოვრის უსასრულო დამსახურებაში, მის მეოხმყოფელობასა და ფარველობაში ვგონებდეთ და მართლაც მხოლოდ იგი ჩვენი უფალი გვაძლევს უფლებას მივიახლოთ ღმერთს, არამედ თუ თავისი თავის მსხვერპლ შეწირვით მან ცოდვათაგან ჩვენი განწმენ და აღასრულა და აწ მეოხმყოფელობს ჩვენ ზეციური მამა ღმერთის წინაშე. რამე თუ ერთ არს ღმერთი და ერთ არს შუა მდგომელ ღვთისა და კაცთა, კაცი იესუ ქრისტე, რომელმან მისცა თავითვის ის სახსრად ყოველთა, გვეუბნება საღვთოწერილი. დაკვალათ, ჩვენი ღრმა ყურადღების ღირსია უფალ იესოს დაპირება თავისი მოციქულებისადმი, მაზეთ რომ სხვანუ გეშინის მცემელს სული წმინდას მოულენს მათ, რომელიც საუკუნოდ იქნება დამკვიდრებული ქრისტეს ეკლესიაში. ეს აღთქმა უფლისა სული წმინდის მოვლენების შესახებ 49 დღეს აღსრულდა მის სიმკვდრეთით აღდგომიდან. სული წმინდა იერუსალიმში მყოფ მოციქულებზე ცეცხლოვან ენათა სახით გარდამოხდა, მაგრამ განა აწინდელ დროშიც არ გარდამოხდება სული წმინდა უფლის ერთგულ მორწმუნეებზე? უეჭველია გარდამოხდება, იმიტომ რომ სული წმინდა, როგორც ერთ საეკლესიო საგალობელში ანათქვამი, მარადის არს და იქნება, არცა იწყება და არცა თავრდება. მაგრამ მოიკითხავთ თქვენ, რატომ არ ახლავს სული წმინდის გარდამოსვლას ახლაც ისეთი სასწაულები, როგორიც მოციქულებზე მის მოფენას ახდა? რატომ ჩვენც არ შევიქმნებით პირველ ქრისტიანთა მსგავსად სხვადასხვა ენაზე ამეტყველების შემძლეთ? იმიტომ რომ ამჟამად ამის საჭიროება არ არის. თუ კი ჩვენ თვალებით ვერ ვხედავთ ათ სული წმინდის გარდამოსვლას, გულით ხომ გძნობთ მას? თუ კი ჩვენ არ შევიქნებით შემძლენი სხვადასხვა ენაზე მეტყველებდეთ და სასწაულებს აღვასრულებდეთ, იმის უნარის მქონენი ხომ ხდებით სული წმინდის ზემოქმედებით, რომ სინანულად მოვიქცეთ და გულწრფელად ვაღიაროთ ჩვენი ცოდვები მოძღვრის წინაშე? არის წუთები, ამბობს წმინდა ფილარეტ მოსკოველი, როცა ამა ქვეყნისა და ხორციელი გულის თქმების ერთგული ადამიანიც კი იღვიძებს თავისი ხიბლისაგან, რომლითაც შეპყრობილია და ცხადად ხედავს, რომ მთელი მისი წარსული ცხოვრება შეცდომილებათა, უძლურებათა, დანაშაულთა და ღმერთის ღალატთა ერთი უწყვეტი ჯაჭვია, რომ ყველა მისი საქმე ბუნებრივად წარმოჩდება, როგორც მომავალ სასჯელთა მარცვალი, და რომ მისი კეთილი საქმეებიც არად იქნებიან შერაცხულნი საუკუნო მსაჯულის თვალში. და ესე ვითარი მაშინ საკუთარ თავს განიკითხავს, მოელის არსები მთელის არსებით ძრწოლას დაიწყებს და სასოწარკვეთილი თავის თავში ამის ძლით ღმერთის სასოებისკენ წარიმართება. ამგვარი განწყობა კი სინანულისთვის სხვა არაფერია, თუ არა სული წმინდის ზემოქმედება, რომელიც საღვთოწერილში წოდებულია ქარა ძლიერად, რომელი დაარღვევდეს მთათა და შემუსრვიდეს კლდეთა წინაშე უფლისა,
ან უკვე ამხობს ადამიანთან პარტავნებას და შეარბილებს მათი გულების სისასტიკეს და რომელსაც შორს წასული უფალი წარმოგზავნის. სულიწმინდა განაღვიძებს, ასე ვთქვათ, ძინარ სულებს და ცხოვნების საუკუნო ნეტარების გზაზე აყენებს მათ, განუცხადებს მათ ქრისტე მაცხოვრის გამომსყიდველ დამსახურებებს. იმიტომ რომ მართალია, ცხოვნებას თითოეული ადამიანი თავადვე აღასრულებს საკუთარი ძალებით და თავისუფალინებით, მაგრამ ამავე დროს წარმატებისათვის ამ საქმეში მას უსათუოდ ესაჭიროება სულიწმინდის საღვთომადლის შეწევნა, თანამოქმედება. განხილულ სახარებაში უფალი იმ ჭეშმარიტებასაც ამტკიცებს, რომ წინასწარმეტყველებანი აუცილებელია საღვთოგამოცხადების ჭეშმარიტებათა სარწმუნებლად. დააც გარქუ თქვენ, ეუბნება უფალი ესო ქრისტე თავის მოწაფეებს, ვიდრე ყოფადმდე, რაით არა ჟამს იყოს, გრწმენეს. წინასწარმეტყველებათა, როგორც ჭეშმარიტის საღვთოგამოცხადებების მნიშვნელობაზე განსაკუთრებით ბევრ ადგილასაა ნათქვამი წინასწარმეტყველ ესაიას წიგნში, ასე მაგალითად ამხილებს რა წარმართობას, იგი პირდაპირ ამტკიცებს მის უსაფუძვლობას, არარაობას იმით, რომ მასში არ არის ჭეშმარიტი წინასწარმეტყველებანი. წარმოადგინეთ თქვენი მტკიცებანი, ეუბნება იგი უფლის სახელი წარმართებს, დაემოდგნენ თქვენი ღმერთები და გაანგვიცხადონ ჩვენ მომავალი, გამოგვიცხადონ დასაბამი, რომ მიხვდეთ მის დასასრულს, ან დაგვაამცნონ წინასწარ მომავალი, გამოგვიცხადონ მოსახდენი და მიხვდებით, რომ ღმერთები არიან, მაგრამ თქვენ არარანი ხართ და თქვენი საქმეც არარაობაა. და კიდევ, სად არიან შენი ბრძენკაცნი, რომ გამცნონ და გაგაგებინონ, თუ რა გადაუწყვიტა უფალმა საბაოდ ეგვიპტეს? და მე ვარ უფალი შენი ღმერთი, ეს არის ჩემი სახელი, ჩემს დიდებას არ მივცემ სხვას და ჩემს ქებას გამოქანდაკებულ კერპებს. აჰა, აღსრულებულა უწინ წინასწარმეტყველები, და მე ახალს გაუწყებთ მანამდე, სანამ ის აღსრულდებოდეს. ვიდრე აღმოცენდებოდეს, მე გაცნობებთ თქვენ. ძნელი არ არის იმის გაგება, თუ რატომ ენიჭებოდა წინასწარმეტყველებებს ყოველთვის ასეთი დიდი მნიშვნელობა ზებუნებრივი გამოცხადების სხვა ნიშანთვისებებს შორის. როცა წინასწარმეტყველებას იღებენ და განიხილავენ როგორც საღვთო გამოცხადების ზებუნებრივ ნიშანთვისებას, მაშინ მის ქვეშ საერთოდ შთაგონებულ სიტყვას კი არ გულისხმობენ გამომავალს წინასწარმეტყველთა ბაგეებიდან, არამედ უფრო კერძოს მათი მეშვეობით მომავლის საკვირველ წინასწარმეტყველებას. ამ უკანასკნელი მნიშვნელობით წინასწარმეტყველება თავისი ზუსტი მნიშვნელობით არის მომავლის სრულიად შემთხვევით მოვლენათა განსაზღვრული წინასწარმცნობელობა და წინასწართქმა იმ მოვლენათა, რომელიც შეუძლებელია რომელიმე შემოფარგლული არსების მიერ წინასწარ ყოფილიყო განჭვრეტილი და უეჭველი დანამდვილებით ნაწინასწარმეტყველები. არც თავისთავად, არც მათში დაფარული მიზეზების მიხედვით, რამე თუ ეს შესაძლებელია მხოლოდ ყოვლის ცნობილი უზენაესი არსების, ღმერთის მიერ ყოფილიყო უწყებული რომელიმე ადამიანისათვის. წერია პროფესორ როჟდესტვენსკის ქრისტიანულ აპოლოგიის მეორე ტომში. ამავე სახარებიდან ჩვენ ვსწავლობთ, რომ ჭეშმარიტის სიყვარული თავის შეწირვამდე მიდის. ნამდვილი სიყვარულისთვის მისი სიყვარულის საგანი ყველაფერს შეადგენს, და იგი უპატიობად შეურაცხავს თავს, როცა არ ძალუც მის სიხსნა განსაცდელისაგან, ბედურებისაგან. ასე რომ თუ კი შესაძლებელი ხდება საკუთარი სიცოცხლის ფასად დაეხმაროს თავის სიყვარულს, იგი ამას ბედნიერებად მიიჩნევს. ასეთი სიყვარულის უაღმატებულესი მაგალითი უფალმა ჩვენმა იესო ქრისტემ გვიჩვენა, აგრეთვე აღურაცხელმა წმინდა მოწამემ. რა თქმა უნდა, ამგვარ სიყვარულამდე ამაღლება ძნელია ჩვეულებრივი ძალის ხმევით, მაგრამ საღვთომადლის შეწევნით ჩვენ ძალგვით სიყვარულის ამ ხარისხს მივაღწიოთ და ამიტომ ყოველთვის უნდა მივესწრაფოდეთ მას. იგივე სახარება გვასწავლის, რომ ქრისტეს ჭეშმარიტ მიმდევართა ხვედრია დევნულებასა და სატანჯველთ დაითმენდნენ სხვა ადამიანებისგან, მათი მოძულე ამა ქვეყნისაგან.
ასე იყო 16 საუკუნის წინათ, როცა ქრისტეს სახელისათვის სატანჯველთა და თვითსიკვდილის მისაღებად მიდიოდნენ წმინდა მოწამენი. და ასე ამჟამადაც, რამე თუ მგლები და ცხოვარნი ვერ იქნები ამ მშვიდობით ერთად, ცხოვრები უნდა ევნებოდნენ მგელთაგან. ყოველნი, რომელთა სურთკეთილმსახურად ცხოვრობდნენ, დევნილნი იქნებიან, გვეუბნება საღვთაწერილი. ეს არის ამ ქვეყნად კეთილმსახურებისა და სათნოების საერთო ხვედრი. სინათლეს ბნელი ებრძვის, ჭეშმარიტებას სიცრუე, სიკეთეს ბოროტება. ჩვენ ამჟამად არ დავითმენთ ისე დევნულებად, როგორსაც პირველ საუკუნეთა ქრისტიანები დაითმენდნენ. და ამისთვის დიდება ღმერთს. მაგრამ თუ კი არც არანაირი დევნულება, არანაირი დაცინვა თუ აბუჩა დაგდება არ გვხვდება ამა ქვეყნისგან, უნდა ვიცოდეთ, რომ ეს არ არის კეთილი ნიშანი. რწმენა, სიყვარული და ღვთის მოშიშება უსათუოდ უნდა იწვნებდნენ ამ ქვეყნად ამა თუ იმ სახის დევნა შევიწროებას მართლაც. აბაგანა ხშირად არ ვხედავთ ჩვენ, რომ ვინც ჯვარის ნიშს გადაისახავს ხოლმე საჯაროდ, ხატების წინ ჩერდება და ლოცვებს საღავლენს, დაცინვის საგანი რო ხდება ბევრთაგან. ასევე თუ კი ვინმე შეეცდება მოყვას სიცოცხლისგან განაშოროს, იმასაც დევნას დაუწყებენ. ამიტომ თუ კი ჩვენ დევნა შევიწროებათ არ ვიწვნევთ, აქედან ის დასკვნა უნდა გავაკეთოთ, რომ არც ყოფილვართ ჯერ ქრისტეს ჭეშმარიტი მიმდევრები. უფლის სიტყვები უკვე თუ მე არა წარვიდნენ უგეშინის მცემელი, იგი არ ამოვიდეს თქვენ და უკვე თუ მე წარვიდე მოვავლინო იგი თქვენ და იმას მოწმობენ, რომ სული წმინდის მადლმოსილი ნიჭნი მხოლოდ იესო ქრისტეს გამომსყიდველი ღვაწლის წყალობით და შედეგად გახდა ჩვენთვის მისაწვდომი. სული წმინდა მხოლოდ უზაკველ წმინდა და უცოდველ ადამიანებზე შეიძლება გარდამოხდეს და მკვიდრობდეს მათში. თუ კი ჩვეულებრივაც ადამიანი შეუძლებლად მიიჩნევს თავისთვის ბინძურ სადგომში ცხოვრობდეს მით უმეტეს სულს წმინდას, რომელიც არის უწმინდესი უზენაესი არსი, არ ძალუც ცოდვით ახსავსე სულში მკვიდროდეს, რომელიც ბინძურ საცხოვრებელზე უარესია მისთვის. მაგრამ რას წარმოიდგენდა ადამიანი ცოდვის შემდეგ? ცოდვის უფსკრულში ჩავარდნილი, იგი სულ უფრო დაბლა ეცემოდა და ბოლოს გარყვნილების და უკეთურების უკიდურეს ხარისხამდე მივიდა ისე, რომ აღარ ძალედვა ღმერთთან მიახლოება. ღმერთთან ერთობის მიღწევა მას მხოლოდ ცოდვათაგან განწმენდით შეეძლო, მაგრამ ასეთი განწმენდა შესაძლებელი იყო მხოლოდ ქრისტეს გამომსყიდველი ღვაწლის მეშვეობით, მხოლოდ მისმა გამომსყიდველმა ტანჯვამ და ჯვარზე სიკვდილმა მოგვანიჭა ჩვენ მონაწილეობა მადლმოსილ საბოძვრებში. და ბოლოს უფალი ესოს სიტყვებიდან დააწმადიდე მე მამაო თავისი შენისა თანა დიდებით ამით, რომელი მაქვდა წინაშე შენსა უწინარეს სოფლის დაბადებისა, ცხადი ხდება ჩვენთვის, რომ იესო ქრისტე არის ჭეშმარიტი ღმერთი და მართლაც იესო ქრისტეს ყველა სიტყვა და საქმე ცხადად მოწმობდნენ მისთვის, რომ იგი არის ჭეშმარიტი ღმერთი. მისი ყველა აღურაცხელი სასწაულთ მოქმედება, რომელთაც მისი საღვთო ყოვლადძლიერობა განაცხადეს ბოროტსულებზე, მისი ხელმწიფება ანგელოზებზე, ადამიანებზე, ცათაზე და ქვეყანაზე, სამოთხეზე, სიცოცხლეზე, სიკვდილსა და ჯოჯოხეთზე, მისი საკუთარი აღდგომა მკვდრეთით, ყოველივე ეს არანაირ ეჭვს არტოებდა იმაში, რომ იესო ქრისტე არის ჭეშმარიტი ღმერთი. ყველად მისი ღვთაებრივი მოწაფენი, რომელთაც მისგან, ვითარცა ყოვლადძლიერი ღმერთისგან მიიღეს სასწაულთა აღსრულების ხელმწიფება ყოველგვარი ცნობების განკურნვის, ბოროტსულთა განსხმის, მკვდართა აღდგინების, ადამიანთათვის ცოდვათა მიტევების ძალა და რომელიც ყოველივე ამას გამუდმებით აღასრულებდნენ, ისინიც ამით ხმამაღლად მოწმობდნენ და თავითვისით აშკარად განაცხადებდნენ იესო ქრისტეს ყოვლადძლიერ საღვთო ხელმწიფებას. ხოლო განსაკუთრებით ყველაზე დიდი სასწაულია ის, რომ უბრალო უსწავლელი მეთევზურნი ქრისტეს მადლით ამ ქვეყნად უდიდეს ბრძენკაცებად შეიქმნენ, რომელთაც ქრისტეს სარწმუნოებას დაუმორჩილეს მთელი ქვეყნიერება, გაუბედავ ადამიანთაგან ისინი ძლეთამძლე, მხნე და უშიშარ ადამიანებად იქცნენ, სუსთაგან ძლიერებად, რამე თუ თავადვე ასე იტყოდნენ საკუთარი თავის შესახებ. ყოველივე ძალმის
განმაძლიერებელისა ჩემისა ქრისტეს მიერ. ცოდვილ ადამიანთაგან ისინი მართალ და წმინდა მოღვაწეებად შეიქმნენ. ეს ყოველივე ყველა დასაბუთებაზე უფრო ძლიერად უდასტურებს ყველა კეთილგონიერ ქრისტიანს, რომ მათი მოძღვარი იესო ქრისტე ღმერთია. ხოლო თუ კი კვალად გავიხსენებთ წმინდა მოწამე მამათა და დედათა აღურაცხელ დასებს, რომელთა სულის სიმტკიცითა და სიხარულითაც კი დაითმინეს აუწერელად საშინელი სატანჯველი ქრისტესთვის, ხშირად ნელი, ძალზე ხანგრძლივი და ყველაზე დახვეწილი სატანჯველი უაღრესი წამება სხეულისა, თუ კი გავიხსენებთ იმ უდიდეს გასაოცარ სასწაულებს, რომლებიც მათი წამებისას და შემდგომაც აღესრულებოდა ათასობით თვითმხილველის თვალწინ და რომლებიც აღმსხულია მიუკერძოებელი მატიანის მიერ, მაშინ რომელი უგუნური გაკადნიერდება იმად, რომ ბაგენი განახვნას და ამტკიცოს უფალი იესო ქრისტე, რომელიც ამ მოწაფეთავე მტკიცებით განაძლიერებდა მათ, არ არის ყოვლადძლიერი ჭეშმარიტი ღმერთიო. მას გწამდეს მტკიცეთ და ქმედითად უფალი ჩვენ იესო ქრისტე ძე ღვთისა და მიუბაძოთ მის წმინდანებს, რათა თვით ჩვენს თვისებებში, საქმეებში და ცხოვრებაში ადამიანები ცხადად ხედავდნენ ჩვენი სარწმუნოების, მთავრის და ფუძემდებლის ღვთაებრიობას.